მოთხოვნილება რატო ამეთქი, რა განაპირობებს კითხაობას. სრულწმენას ადამიანი დაბადებიდან ხო ატარებს. ხო არის ადამიანი რელიგიური და ბუნებრივი ეს კითხვები ებადება მთელი ანტიკური სამყარო, ანტიკური იგულისხმება ძველი საბერძნეთი და რომ მერე გადმოდის მთლიანად, საკუთრებით მე-7 საუკუნიდან უამრავი ღმერთები და მკითხაობები და მისნობები იყო და თვით სოკრატე რო სოკრატეა, ესეთი წინასწარმეტყველ ქალთან მიდიოდნენ, ქართული სიტყვა არის სექტორი, ჩვენ მკითხავი, იგივე ქართულია კითხვა. მკითხავი ნიშნავს ეკითხები და პასუხობს. მკითხავ მოპასუხეს ვარიანტში და ამას ქურუმი ქალები აკეთებდნენ, როცა ერთ-ერთი ტაძარში მიდიოდა ვიღაცა და კითხვას დაუსვამდნენ და ის პასუხობდა. ბევრ შემთხვევაში სრულდებოდა რაღაცეები და უფრო სახელს იხვეჭდა ეს პიროვნება. აი ისეთი ფილოსოფოსი სოკრატეც რო არის დააფიქრა წინასწარმეტყველის კითხვაზე არის თუ არა ვინმე სოკრატეზე უფრო ჭკვიანი ადამიანი. მკითხავ მოთხრა არა. სოკრატეზე ჭკვიანი არავინ არ არისო და აი ამან დააფიქრა სოკრატე და ფილოსოფიის მთელი ისინი სოკრატესთან ეგარი აი ელემენტარულად ბიოგრაფია თუ იცით რომელიც მოწოდებულია სხვადასხვა შემდეგდროინდელი მწერლების მიერ განსაკუთრებით მთელი ამ ფილოსოფოსების ცხოვრების გარკვეული დეტალები მოგვაწენა დიოგენე ლაერტემ რომელიც შემდეგ ცხოვრობდა სოკრატიდან ძალიან დაშორებული იყო სოკრატე მე-4 საუკუნეა ძველი წელთაღრიცხვი 70 წელი ცოცხლა არაფერი არ მოვიდოდა რომ არ მიესაჭა სიკვდილი და 70 წლის ასაკში მაინც უკადა დალია საწამლავი ნელ-ნელა კუნთები რო ატროფიას იღებს და ნელ-ნელა რკვდება ადამიანი თიშავს ნელ-ნელა და ცნობილია ეს იყო 399 წელი ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნის დასაწყისში იგი მე-5 საუკუნის შუა წლებში დაიბადა ხო 469 წელია მის დაბადების თარიღი ეს თარიღები ცნობილი არის იყო პლატონის მასწავლებელი 28 წლის იყო პლატონი, როცა სოკრატე მისი მასწავლებლად სიკვდილით დასაჯეს. აი, ასეთი ხალხი თუ მკითხავებით იყო მთელი ანტიკური სამყარო და გამოსავალს ეძებდა. როგორ ფიქრობთ ახლა ადამიანი ყველგანი ადამიანია. სოფლიოში ხო არის მოთხოვნილება, მკითხაობა მარტო საქართველოში კი არ არის. იცით როგორ ეწონთ რუსებს მკითხაობა? და რატომღაც ეგ დარგი ძირითადად წამოწევლია ციგნები უფრო მეტად, ესე იგი უფრო ცნობილია რომ ციგნები უფრო მკითხაობენ და რატომღაც მკითხავის როლში ყოველთვის ციგანი არის. აი ფილმები და ნემი და რეკლამას რო უკეთებენ. გარკვეული გაგებით მე რა მკითხაობა გააჩნია სხვა საშუალებებით რა როგორი რა საშუალებებით მკითხაობ. ხო რა არის აქ ჩართული შეიძლება იყოს მკითხაობის ეს ფორმა როგორც არის ხირომანტია შენი სხეულის ხელიდან წაკითხვა. შეიძლება მკითხაობა იყოს გარეზე ესეთ მოვლენებს დაკვირვებული კაცი როგორც არის ასტროლოგია და ვარსკვლავებით, ასევე ფიზიოგნომიკა სახის შესწავლით. მოკლედ ეს ხომ გავრცელებულია ამერიკაში ყველაზე განათლებული ქვეყნებში მკითხაობა მაღალ დონეზეა. არის მოთხოვნილება მაგისი და გარკვეული ხალხი მე და თქვენ ვარ ვითხოვთ ამას ეს კი არ ნიშნავს იმას რომ არის ამიტომ ისმის კითხვა რატო უჩდება ადამიანს ეგ მეთქით აი მაგალითად ყველას რო აქვს მოთხოვნილება სიკვდილის მერე რა არის აბსოლუტურად ყველა ადამიანს ეგ აქვს თუ ეს ძალიან ესეთი ის არ არის დვენაღრძობი აი სწორედ ასეთი კითხვაზე პასუხის გაცემა იესო ქრისტეს აღდგომა ხლა არ გინდა დაიჭერო აი კითხვაზე პასუხი არის თუ არა იქითა ცხოვრება ამ კითხვას პასუხი მარტო იესომ გასცა. იმიტომ ეს ადამიანი არ იყო ღმერთი განკაცებული. და ეს ფაქტი დაფიქსირდა 2000 წელს უკან. აღდგომის ფაქტი დაფიქსირებულია. უბრალოდ არის არკვევენ არ არის სკეპტიკოსები არიან მოგესახსენება ხო ანტიკურ ფილოსოფიაში იყო როგორც დოგმატიკოსები ასე სკეპტიკოსები. გარკვეული გაგებით სკეპტიკოსობა კარგია, იმიტომ რომ დოგმატიზმს უტევს არისტოტელემ ფაქტურად ფილოსოფიაში დოგმატიზმი დააკანონა. ხო იცით ეს რა არის? იღებ აი ამას ეს არის სწორი, ამაზე უნდა გავსწორდეთ და არისტოტელემ მოკლა ფილოსოფიური სკოლები ფაქტურად. მასე მე დაქვეითება წავიდა. ვიც ელემენტარული რაღაცა ელემენტარული კურსი თუ იცით, ძალიან საინტერესო დარგი არის, იმიტომ რომ ადამიანის ირგვლივ რეალი არის. და როგორ მოდიოდა ეგა, როგორ იმაშებოდა, თუნდაც სიტყვაც ფილოსოფია რა, აი რას ნიშნავს ფილოსოფია და ფილოსოფოსი ეტიმოლოგიურად. ყველა ადამიანი არის ფილოსოფოსი. ყველა ადამიანი. იმიტომ რომ არის ფილოსოფია. განსხვავებაა ფილოსოფია და ფილოსოფოსი. ესე იგი, ორი ბერძნული სიტყვა შეერთებული, ფილია მეგობარი სიყვარული და სიბრძნე. ესე იგი, არის სიბრძნე და სიბრძნის მეგობრობა. ფილოსოფოსი არის სიბრძნის მეგობარი. რა არ გინდა სიბრძნე ფართო ტერმინი არის. და ყველა ადამიანმა არც იცის რომ სიბრძნის მოყვარულია. უბრალოდ სადეძებ ამ სიბრძნეს. ზოგისთვის ეს არის სიბრძნე, მაგრამ ყველა ადამიანი აი როგორ ამხელა ტევადი ტერმინია. ეს მე ვიწრო დავიდა და რაღაც ჩაიკეტა და ლაბორატორიაში მეცნიერულად ეგ. ამიტომ ყველა ადამიანი დაბადებული არის ფილოსოფოსი. მოყვარულია სიბრძნეს. სოფოსი არ არის, ბრძენი არ არის. პირველ ეს ტერმინი რომელიც უკვე დაენერგა და თავდაპირველი მნიშვნელობა სულ სხვა ქონდა ვიდრე ვთქვათ მე ახლა ხდება
კაბინეტად რო იქცა და რაღაც შემოსავლის წყარო და გამოთაყვანებად თავდაპირველად ამას ქონდა ძალიან დიდი ესეთი დატვირთვა. უბრალოდ და არავითარი ჩინი. ყველა ადამიანს მისწრაფება აქვს სიბრძნისკენ. უბრალოდ რომელია სიბრძნე და ეძებენ. და ეს ანტიკურ სამყაროში მაგრაჩამს თელი ეს დაიყარა მოაზროვნეები და ყველა ადამიანი იყო თუ არა გაქვს მიდრეკილება სიბრძნეს სიყვარულისგან არ მოусმენ კაც რომელიც სიბრძნეზე რაღაც გარკვეული წარმოდგენებს გვაძლევს. ფილოსოფია ეგ არის. თელი ფილოსოფიის ისტორია არის სიბრძნის მოყვარეთა შეხედულებების სიბრძნეზე, მაგრამ ვერავინ ვერ წვდა სიბრძნეს. არავინ არ იცის სიბრძნე. თორე ის უკვე ჩამოშორდებოდა ფილია და იქნება სოფოსი. ადამიანი სოფოსი არ არის. ფილია ადამიანი მეგობარია, რისი სიბრძნისა. როგორც მაგალითად სიყვარული და შეყვარებული. სიყვარული რომ არ იყოს, არ ვიქნები შეყვარებული. არის სიყვარული, მაგრამ არა ვარ შეყვარებული. როგორც კი ეს გრძნობა მოდის, მე შეყვარებული ვარ, სიყვარული არის ეგ. ასევე სიბრძნე თუ არ არის, როგორ ვიქნები ფილოსოფოსი, მეგობარი სიბრძნესა. რაღაც მაგდაგვარი არ არის მეფეთა წიგნებში. მკითხავი ამ შემთხვევაში ადამიანი კი არ არის. ღმერთს ეკითხება წინასწარმეტყველი, როცა ეზეკია ავად ხდება და სასიკვდილო ავადმყოფობა 15 წლით გაუგრძელებს იმას სიცოცხლის. მაგრამ ის ღმერთმა გაუკეთა. ამიტომ ეს კითხავების შარლატანული არმია ბაძავს აბსოლუტურ ღვთაება ღმერთს და მკითხაობის საფუძველში ღმერთი კი არ არის. არამედ მისი დამმახინჯებელი, მოწინააღმდეგე შარლატანი სატანა. აი ეს კი ხალხს ატყუებს. იმ მხარეს, რა თქმა უნდა, მეც უერთები, რომ არ მივალ, არც მე გამიჩნდება სურვილი და არა მაქვს სურვილი ვიარო მკითხავთან. არ არის სურვილი არა მაქვს. დამარწმუნეთ, რომ ის სწორს მეტყვის და რატო არ მივალ. შეძლებს ვინმე დამარწმუნოს? აი რაღაც მაგდაგვარი არ არის, ახლა შენ მაგალითად ხო სურვილი არა გაქვს, ქრისტე კარგად გაიცნო. იცი რატომ არ არის შენში რწმენა იმისი, რომ ეს ფაქტები, რომელიც აქამდე მოვიდა, შენში რეალობა შემოიტანოს. ამიტომ გულგრილათა ხარ, არც ეომები და არც არაფერი, მაგრამ ხომ არა ხარ წმენაში ისეთ დონეზე, როგორც მე ვიმყოფები ამ სფეროში. თუმცა ესეც კიდე ღმერთი შეგვამოწმეს, ხო არ მინდა დავითრაბა ხო. მე სურვილი მაიცა მაქვს. სურვილი მაქვს არა მკითხავებთან მისვლისა, სურვილი მაქვს იესო ქრისტე კარგად გავიცნო, იმიტომ რომ ღმერთია. და ნელ-ნელა მუშაობა ამ კუთხით მიდის. ფორმირება ამ კუთხით მიდის. შენ არა გაქვს ეგ სურვილი. იმიტომ რომ თლიანად ამ ხრივ სკეპტიკოსი ხარ და სკეპტიციზმი არსებობს. ყველაზე რადიკალური სკეპტიკოსი ისტორიაში იყო პირონი, რომელმაც 95 წელი იცოცხლა. უცნაური კაცი იყო, კაცი რომელიც თეორიას და პრაქტიკას 100%-ით მარტო თვითონ ახორციელებდა. სხვები ვერა. იმიტომ რომ ისეთია მისი შეხედულება ფილოსოფიაში ვერაფერს ვერ ააშენებ. უცნაური ტიპი იყო. და არის ანეკდოტივით ამბავი ჩაწერილი დიოგენე ლაერტის წიგნში ფილოსოფოს ცხოვრების შესახებ. როცა ერთ-ერთი ზღვაში გემზე მოხდა პირონი და ამოვარდა ძალიან ძლიერი ქარი და აქეთ-იქით ეხეთქებოდა ტალღები, უზარმაზარი ტალღები. გემს ყველა შფოთავდა, აი ახლა დაიმსხვრევა. ეს იწვა და ხმას არ იღებს და მშვიდად იყო. ესეთი ტიპი იყო ატარაქსია, ბერძნული სიტყვა უშფოთველობა. აი მარტო აი სახორციელებდა ეს ტიპი. და საერთოდ იძახდა, რომ მაგის ფილოსოფიას რო მიყვება, ბოლომდე ვერ ილაპარაკებ, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველაფერში სკეპტიკური იყო. ეჭვი შეტანა, ეს არ არის, ის არ არის. თვალი გვატყუებს, რა იცი რომ ის არის, ვთქვათ, ხმა გეჩვენება იმისა, შეიძლება ქარი იყოს ეს, მაგრამ ეს აღიქვა როგორც მგელის ყმუილი, ვთქვათ, კატა დაინახო ღამეში და ეს მელად მოგეჩვენოს. აი ესეთი არის პირონი ანტიკურ სამყაროში, ხო? ითარგმნით მე-4 საუკუნეა ძველი წელთაღრიცხვით და მოგეხსენებათ არისტოტელეს მერე ჩნდება ეს სკეპტიციზმი და მისი რადიკალური პიროვნება არის წარმომადგენელი პირონი. რომელშიც ფრაგმენტებია მოღწეული ჩვენამდე და ამ ფრაგმენტების მეშვეობით ვაგებთ იმას, მაგრამ გარკვეული რაღაცა კვალი დატოვა ამ ტიპმა და არის თუ არა დაშვებული ეს რაც არის. კი, იმიტომ რომ არისტოტელეს დოგმატიზმმა მოკლა ყველაფერი. გასწორდა ყველა ეს არის ჭეშმარიტი. ამ დროს რამდენი ხანი დაყრუდა ყველაფერი. ამას დაამატეთ მე უკვე იუსტინიანეს ედიქტი და სკოლების გაუქმება. მოკლედ ადამიანს აზროვნებას უკრძალა, ვიცი, დაფიქრებას, საგნებთან ურთიერთობას, ასე შემდეგ. და უკვე ფრენსის ბეკონი აქ ხსნის უკვე იმას რა და ეს დოგმა განსაკუთრებით ლოგიკური რაღაც საშუალებებით, რომელიც ეს უნივერსალი იყო არისტოტელე, გააშეშა ყველაფერი რა. ღმერთი არისტოტელე ყველაფერს სწორს იძახის, სულ ფრაგმენტი კონსპექტებია მისი ნაწერები, რომ არ არის დასრულებული და სულ კონსპექტებია, სადღაცა გაწყვეტილი, მოწყვეტილი, შეუნა აკინძოს ყველაფერი, ხო? ხო, ეს კაცი რომელმაც 62 წელი იცოცხლა, მაკედონელის ცოცხალი ბიბლიოთეკა იყო და დაყვებოდა, ყველა დარგს შეეხო. და ეს იმდენად ავტორიტეტი იყო, რომ ამას ქვია დოგმა. აი ამაზე უნდა ეს იყო საზომი.
ამის იქით შენ გამორიცხულია. ეს ამოწმებ და სხვა მოაზროვნებს რამდენად სწორი ხარ. აი, მაგიტომ გაჩნდა ნახე სკეპტიციზმი, პიროვნი, რადიკალურის. ვის უტევს? აი ამ დოგმას. და სხვა მხრივ თუ ეს ჭეშმარიტად გამოცხადება, თავისივე ფილოსოფიის ეწინააღმდეგება. თვითონ სკეპტიკოსი იძახის, რომ არაფერი არ არის სწორი. ესე იგი, ხედავ წინააღმდეგობა თავის თავში არის, მაგრამ ისტორიის ფილოსოფიის ისტორიის მთელ განვითარებაში როლი ითამაშა, კერძოდ რა დოგმატიზმს ამსხვრევს. ხედავთ რა უცნაური რაღაცა არის და რა საინტერესოა ეგ. თვითონ ადამიანის ირგვლივ არის ყველაფერი, ხო? ადამიანი ღმერთს მოწყვიტოთ, დავაკავშიროთ, ღმერთები როგორ არის, რა კავშირი. ეპიკურე მაგალითად ღმერთებს აღიარებდა. ეპიკურე ეს ძალიან ესეთი მატერიალისტი, გულწრფელ მატერიალიზმს წარმოადგენდა თუ მექანიკური მატერიალიზმს 270 წელია ძველი წელთაღრიცხვით ეს პიროვნება და ძალიან ბევრი მაგარი აფორიზმები აქვს. მისი მთავარი პრობლემა და სამუშაო იყო ბედნიერება. როგორ მოიპოვოს ადამიანმა ბედნიერება და რა იყო ამისთვის საჭირო. და მის ლექციებზე ეს იყო პიროვნება, ბაღი ქონდა მას თავისი და ატარებდა ხალხს. ერთადერთი იყო გამონაკლისი ფილოსოფოში, რომ თავის ლექციებზე ქალებსაც უშვებდა, ბავშვებსაც, მონებსაც. და აღთვალებული იყვნენ. ყველას შეეძლო მისი მოსმენა. რა პრობლემას ამუშავებდა ეპიკურე. როგორც დღევანდელ ადამიანს აქვს უამრავი პრობლემები. იმ დროს რა ადამიანები რა იგივე არ არიან? მიდიოდნენ ფსიქიკური პრობლემებით, ცხოვრებისეული პრობლემებით და საბოლოო ჯამში ადამიანის პრობლემა აქვს რა, ბედნიერება სეზამს ვერ პოულობს. აი ამ ლექციების ციკლით შიშებიც აქვს ადამიანს. ცნობილია თქვათ სიკვდილზე შიში. ყველა ადამიანს არ არსებობს ემოცია, არ არსებობს ადამიანს შიში არ კონდეს. არც დაიტრაბახოს ვინმემ. თუ ტრაბახობს ეგ ტყუილია. უბრალოდ არიან ადამიანები რომ ამ ემოციას აკონტროლებენ, არ აყვებიან და არიან ადამიანები ვერ აკონტროლებენ და შიშის გამო ბლოკირება ხდება ყველა მოქმედებისა. როცა რადიკალური შიში მოდის, როცა პანიკური შეტევები არის. ეპიკურე სწორედ ესეთი ხალხთან რომ მიდიოდა, აი მისი ლექციები, რომელიც აი მატერიალისტი იყო ამ ხრივ, უცნაური ეს კაცი, ესე იგი ღმერთებს აღიარებს, ღმერთებს მრავლობითში, ღმერთებს, რომლებსაც ჩვენთან საქმე არ აქვს და ხარ გავიგე ღმერთი სხვა არის, ჩვენ სხვა ვართ. მთელი რიგ რაღაცეებში, ესე იგი გაურკვევლობა და წინააღმდეგობა. და ადამიანი გამოაცხადა სუფთად ატომების რაღაცა ნაერთად. თუმცა დღევანდელ იმაში ატომზე სხვა წარმოდგენა აქვს და ეპიკურეს სხვანაირი წარმოდგენა ჰქონდა ატომზე. და მისთვის სიკვდილი არ იყო საშიში, რატომ უყურე როგორი აფორიზმით გადაჭირა ეს პრობლემა. სანამ სიკვდილი არის, ჩვენ არა ვართ. როცა ჩვენ ვიქნებით, სიკვდილი არ არის. ამიტომ დაიწყო ცხოვრება, იბედნიერე და შენში არის ეს წყარო საძებარი, რომ ზედმეტი რაღაცეებზე არ გამოიკიდოს. არი ფიქრო წარსულზე, არი ფიქრო მომავალზე. წარსულის რაღაცეები შფოთს იწვევს. მომავალზე რაღაცა ვაიმე ეს იქნება, ეს შფოთს იწვევს. და ერთგვარად ესეც ნახეთ, ეპიკურეიზმი ეს სტოიციზმის ნაირსახეობა არის, ხო? რომელსაც საფუძველს უყრის საბერძნეთში ზენონი. ეს მეოთხე საუკუნეა ძველი წელთაღრიცხვით, 1000 წელი სტოიკურის ფილოსოფიამ გაიდგა ფეხი და არჩევდნენ 3 პერიოდს. და უფრო ცნობილი არის კიდე პირველი მეორე ახალი წელთაღრიცხვით აი ესეთი პიროვნებები, როგორიც იყვნენ მანამდე მიჯნაზე ციცერონი, იყო სენეკა და ეპიქტეტე. ეპიქტეტე პირველი საუკუნე არის და მერე მარკუს ავრელიუსი იმპერატორი. და საინტერესოა ადამიანი, აი რატომ თქვი თავიდანვე, რომ აი ყველა არის ადამიანი ფილოსოფოსი, მეგობარი სიბრძნისა. თუ ადამიანს ეს მისწრაფებები აღარ აქვს, იგი ადამიანთა კატეგორიაში კი არ ეწერება, იგი უკვე არის ცხოველი, ინსტინქტები ცხოვრობს, მაგრამ ეს გამორიცხულია, ადამიანი მაინც განსხვავდება ცხოველისაგან. რა აქცევს ადამიანს ინსტინქტების ტყვეობაში და როგორ ხდება მისი გაცხოველება, ეს ხანდახან მეტაფორულად ხმარობ ჩვენ ამ ტერმინს, ხო, იმიტომ რომ 100% ადამიანი ცხოველი მაინც არ არის. ცხოველურ რაღაცებს აკეთებს და ამიტომ არის ცხოველი. მაგრამ გარეგნობა მის ცხოველის არ არის. განსხვავდება ცხოველთა კლასისაგან ადამიანი. სულ სხვანაირით, ხო, აგებულებით, ყველაფრით, მაგრამ როცა ვიტყვით ადამიანზე ცხოველია, ესე იგი რაღაცა გვაქვს თავში, საზომი, რომელიცაც ვადარებთ რომელიღაც ცხოველს, ამ ღორს რო ვიტყვით, გელია, ის მელა, რა თვისებები აქვს მელას, აი, ცფიერი, ტყვება რაღაც, ესე იგი ადამიანში მელა, მყოში ვახასიათებთ, ეს რაღაცა ჩუმად მოიპარება, მაიმუნობს, გელია, მტაცებელი ადამიანზე, ღორია, ღორის თვისებები ვიცით, გაუმაძღარია. ჩვენ ცხოველებიდან თვისებები ადამიანს შევტენეთ, მაგრამ ადამიანი არც მგელია, არც მელა, არც ღორია. არ არის სწორი. ეს შედარებებია. ამიტომ იწერება იგავ არაკები და მთელი რიგი ალეგორიები და მთელი რიგი რაღაცები ცხოველების სახით ადამიანი იგულისხმება და დათვები და მგლები ჩვენ არ გვაინტერესებს ხომ? იგავ არაკებში, ეზოპესთან ადამიანია ცენტრში, უბრალოდ სტილია ასეთი ლიტერატურაში, რომ ადამიანი კი არა ცხოველები ალაპარაკო ადამიანურად. და ყველა აი როგორც აპულებს მოქროს ვირი დაწერა. ვირები კი არ აინტერესებს, სად ვირი და სად ოქრო და რაღაცა. სულ სხვა რაღაცა, მათ სიბრძნეა განცხადებული, როგორც უხანსავას სიბრძნე სიცრუისა.
ასევე ზღაპრებში სიბრძნეა, პირდაპირ კი არ უნდა გავიგეთ, რა არის ზღაპრებში განთავსებული. ძირითადად ზღაპრის იდეა, ორი იდეა, სიკეთე როგორ ებრძვის ბოროტებას და ყველა ზღაპარი მთავრდება სიკეთის გამარჯვებით. ესე იგი, მივედით რასთან, რომ ადამიანს აწუხებს სამყაროში უსამართლობა, ბოროტება და ამის გადალახვის უამრავი საშუალებებს ეძებს და ერთ-ერთი არის ისეთი წარმოდგენა, როგორც არის მკითხაობა და მკითხავი. როგორ დავძლევ და ამასაც დამახინჯებული ფორმა აქვს, იმიტომ რომ დღესდღეობით მკითხავი გამორიცხული არის. რაღაცა ლოგიკური გათვლებით სარგებლობს და რაღაცას მოარტყავს. მაგრამ 100%-ით მკითხავი ვერ იმკითხავებს. მორტყმა არ ნიშნავს იმკითხაო. ეს ლოგიკური გათვლა, ჩემზე ძლიერი ლოგიკა შეიძლება კონდეს სხვას და გავთვალოს როგორც მაგალითად მე ნაკლები ლოგიკის ადამიანს გავთვალო პატარა გათვლები გავაკეთო და ბიჭო ნახე იმან მიწინასწარმეტყველია. არა, ეს პიტეთი არაფერი არ მიწინასწარმეტყველია, ლოგიკური ოპერაციებით გაჯობე. კითხაობა ტრანსცენდენტალური ცნება არის. აუცილებლად უნდა იყოს კითხა მოდი შევცვალოთ წინასწარმეტყველი. და წინასწარმეტყველი ადამიანი არ შეიძლება იყოს ვერ გათვლის ვერაფერს. თუ მან ისეთმა პიროვნებამ აუთხა, რომელიც დროისა და სივრცის მიღმა დგას და დროს არ ექვემდებარება. აი ეს არის ნამდვილი ნათელმხედველი. ესეთი არის ღმერთი. ამიტომ ის წინასწარმეტყველები, რომელიც ძველად თქმაშია, ღმერთით წინასწარმეტყველები, თვითონ მათ არაფერი არ შეუძლიათ. არიან მათი მიმბაძველები, სუროგატები. კითხავიც არის წინასწარმეტყველის სუროგატული პერსონაჟი. და რა თქმა უნდა, მაგასთან არ უნდა მივიდეთ. მე არიან ძალიან ტოლუები და ძალიან ესეთი დაბალი დონის კლიენტები არ აყავთ. და არიან ტიპები ცოტა მაღალი. რაში ტყუდება პიროვნება, როგორ ტყუდება? ის მკითხავი, რომელიც გამკითხავს, იგი კარგად ფლობს ფსიქოლოგია, ლოგიკას, გარკვეული განათლება აქვს და კარგად მანიპულირებს ტიპზე, რომივა და იცის რა უნდა როგორ და დაულაგებს ისე, რომ 10-დან 8 შეიძლება მოარტყას და ამით რეიტინგს იწევს. მაგრამ ეს არ არის მკითხაობა აპოკალიფსური გამოცხადებით. ეს არ არის. ეს შეუძლია ფილოსოფოსაც. ძალიან მაღალ დონეზე. მაგალითად, არანაირი გამოცხადება არ ქონდა პლატონს, აი ესეთი როგორიც ქონდა ჩვენი მოციქულებს ვიცით სულ ყველას, გამოცხადებას ღმერთი რო გელაპარაკება, აბსოლუტური გონება, აბსოლუტური ზრაობა, აბსოლუტური შეშემარიტება და აბსოლუტური რომელი ერთი თქვა სიყვარული და ასე შემდეგ. ესეთი კი არ ქონდა, მაგრამ სამაგეროთ მან თავისი აბსტრაქტული გონებით, აი ლოგიკური ოპერაციებით მივიდა იქამდე, რომ დედამიწა არაფრის არ დგას, ტრიალებს. არისტოტელე კი ვერა. უცნაურია, ხო არისტოტელე არის მოწაფე პლატონისა. პლატონი მოწაფეა სოკრატესა. და ეს შვაშია, ხო? სოკრატე, პლატონი, არისტოტელე. და უცნაურია, რომ ერთმანეთის მოწაფე ფაქტურად გამოდის არისტოტელე, მასწავლებელი სოკრატეც. და უცნაურია, რატო იკვლევს, ვთქვათ, აბსტრაქტული განყენებული ცნებებით, აბსტრაქტული გონებით შედის პლატონი ისეთ სფეროებში და როგორ მიხვდა მაგას, რომ დედამიწა ბრუნავს. არისტოტელე ვერ მიხვდა. იმიტომ რომ აბსტრაქტული აზროვნება უფრო ძლიერი პლატონს ჰქონდა. და უფრო ტრანსცენდენტალური იდეებთან აქვს საქმე, რომელსაც ებრძვის არისტოტელე. არისტოტელეს აინტერესებს ემპირიული, აი რასაც ხედავს თქვენ სამყარო, ეს სამყარო სადაც ცხოვრობს. ამიტომ თუ სურათი გინახიათ რაფაელის იტალიელი აღორძინების მხატვარი არის, ტრიუმვირატი ლეონარდო მიქელანჯელო რაფაელი, ხო? 37 წელიწადში ცოცხლ კაცმა მას აქვს ფრესკები ძალიან კარგი და აქვს ესე ცნობილი ფრესკა ათენის სკოლა. წინა პლანზე არის პლატონი და არისტოტელე. იქ არის უამრავი ანტიკური სამყაროს დიდი გავლენიანი მეცნიერები, ლიტერატორები აღორძინების პერიოდის და აი ეს მოხატა მანეს კედელზე, აზრის კედელზე და წინა პლანზე ეს უზარმაზარი ფრესკა არის, წინა პლანზე არის არისტოტელე, პლატონი და არისტოტელე. პლატონი გამოხატა მან მაღლა აწეული ხელით, თითით, იდეების სამყაროზე მიათითებს იქ არის და არისტოტელეს ხელი დაბლა აქვს. არისტოტელეს ეს აინტერესებს აქაური მიწიერი ცხოვრება. ორივეს პროტოტიპი არიან მხატვრები. პლატონის სახეში ამოვიცნობთ ლეონარდო და ვინჩის და არისტოტელის სახეში რაფაელს. მხატვარი ყოველთვის ავტოპორტრეტი არის ყველა მხატვარი. ვიცოდეთ, მოქანდაკეც კი გიორგი სააკაძეს ძეგლს რო ნახავთ, ეს მხატვრის ისენი შეიმჩნევა ავტოპორტრეტი, თუ კარგად დააკვირდება პიროვნება. გინდა არ გინდა ის ხდება ინსტინქტურად. და ასე რომ ბოლომდე პიროვნება როცა თავისუფალ თემას აკეთებს, როცა სურათი არ გააჩნია, როცა ნატურა გასაგებია. თუმცა ნატურაშიდაც თუ კარგად დავაკვირდებით, არიან მხატვრები ნატურას რო ხატავს, თავის რაღაცებს მაინც დაუდებს იმ ნატურას და ბოლომდე კოპირებას არ ახდენს ნატურისა. ასეთი არის კამერა. მაგრამ მხატვარი არა. მაინც თავისი რაღაცა უნდა ამ პორტრეტში, ვთქვათ, მე ვხატავ რომელიღაც თქვენთაგანს და იქ მინდა არ მინდა, მე მაინც ჩემ რაღაცა პატარა შეუმჩნეველს მაინც დავტოვებ. ასე რომ, კითხაობის სურვილი, იმიტომ არა გაქვს, რომ არა ხარ ამ საკითხში დარწმუნებული, რომ შენ
მომავალ წარმატებას ან რაღაცას გიმკითხავებს პიროვნება და ცხოვრებას ისე ააწყობ. ასეთი პრაქტიკული ის. მაგალითად, წასასვლელი ვარ, თქვათ, ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში და ორი საშუალებით შეიძლება წავიდე. გაფრენა და თვითფრენავით მალე ჩავალ და მანქანით. თვითფრენავით 2 საათში, მანქანით 3 დღეში. აი ახლა, როგორ გადავჭირე ეს პრობლემა? ფული მაქვს ორივეს, იმითაც შემიძლია, ამითაც. მაგრამ დროის მოგებისთვის თვითფრენავი კარგია, მაგრამ მე შინიაში შემოვიდა, რო აფეთქდეს. ასევე მეორე შეიძლება მანქანაც რო გადაბრუნდეს, ორივე შიში გამიძლიერდა. ამის შედეგად ხდება ბლოკირება ჩემი ქმედებისა და გაშიშებული ვარ, ვერ მივდივარ. აი ფობიაში შევედი. ახლა როცა მე მეუნებიან რომ არის პიროვნება რომ ეგ პრობლემა მოიხსნება, წადე აბა კითხე, ის გეტყვი, შენ თუ ვერ იღებ შენ თავზე პასუხისმგებლობას, მე ვედიდი თან და მეუნება. იცი რა, თვითფრენავით არ წახვიდე. თვითფრენავი აფეთქდება. მანქანით წადე და კარგად ჩახვალ. დაუჯერეთ და წავედი მანქანით, ჩავედი ადგილზე, ჩავრთე ტელევიზორს და ინფორმაცია გავიგე თვითფრენავის აფეთქების შესახებ. ცნაურია ხო? ახლა ვერანაირი ლოგიკით ვერ გათვლის ტიპი, ამან მოარტყა, არ ვიცი როგორ, ვერ გათვლი ამას. მაგრამ ყოფით რაღაცეებს ლოგიკურად გათვლის ტიპი და ამიტომ კითხავებში ახლა საქართველოში არის როგორი ხალხი იყრის თავს, იცი? ცოტა პატარა კურსი რო გაიარეს ფსიქოლოგიაში და როგორი манипуლირება უნდა მოახდინოს ადამიანის ცნობიერებაზე და ასევე ცოტა ლოგიკის კარგად დამაჯერებლად აუხსნა ტიპს. და ამით მოატყუო ტიპი და შეიძლება მოარტყა, შეიძლება არ მოარტყა და თან ზოგადი ტერმინებით გააბრუო, ფული წაართვა და წახვიდე. თუმცა თანამედროვე მკითხავების ამოცანა არის, ფული როგორ წაგართვა. აბა ისინი რამეს კი არ აკეთებენ. და მოსახლეობას კი რატომ აქ მიუხედავად ამისა, რომ არაფერი არ სრულდება, მაინც მასთან დადიან და სურვილი არ მაქვსო. შენ დარწმუნებული არ ხარ მაგაში. ისინი კი ცურწმენის ხალხია. შენ არა გაქვს ცურწმენა. აი რატომ არ აღიარებ მაგას? ცურწმენაში არ ხარ და არც ნამდვილი რწმენა გაქვს მეტაფიზიკური და არც რაღაცა ესეთ. ხო არ არის ჯერ ესეთი. ხარ ისე უბრალოდ არ ფიქრობ მაგაზე, ბლოკირებულია. საერთოდ ცხოვრობ ძალიან პრაქტიკული, შენეული შეხედულებებით, რომელსაც გთავაზობს ის გარემო, რომელშიც ხარ და ხარ კრიტიკულად გამსჭვალული. ურწმუნოება არის შენში გაბატონებული და ამიტომ არ მიდიხარ მაგებთან. აი ეს ხალხი რო დადიან ცურწმენაში არიან. ამიტომ მათი გასასწორებელი არის სწორი რწმენისგან. ათეიზმში არც ცურწმენა იყო, არც ნამდვილი რწმენა. ათეიზმში იყო აი ემპირია, რასაც ხედა, ეგ არის და ეგ გავაკეთოთ. ათეისტებში გარკვეული პატარა ჯგუფი კიდარბოდა ჩუმად კითხავებთან, მაგრამ ეს საყოველთაო არ იყო და ამის აფიშირება ტელერადიოთი არ ხდებოდა. იატაკქვეშეთში იყო ესა. და უმცირესობა დადიოდა. ვინ? ვისაც ცრურწმენა ჰქონდა სამყაროს ტრანსცენდენტალურ გაგებაზე, ღმერთის არსებობაზე და ამით სარგებლობდა მკითხავები. შენ არ ახარ ცრურწმენის კაცი. განსხვავება ეგ არის. თორე აუცილებლად შენ ცირბენდი. საქართველოში ცრურწმენა გაბატონებულია და კითხავები შეზდილია ამ ცრუ რელიგიასთან მართლმადიდებლობა და ტოტალურად ყველას ეს ჯერა. ყველა ჯერა ეგ. აი როგორ გაბატონდა ცრურწმენა და ცრურწმენით სამყაროს აშენება შეიძლება, მაგრამ ეს ცრუ სამყარო იქნება, ცრუ ქვეყანა. ცრუ ურთიერთობები იქნება, ცრუ იმის ცრუ არის, მაგრამ რაღაც სულ პრობლემებში ვართ. ამის გასწორებაა საჭირო. ესე იგი, რელიგია არის ცრუ წმენის დადასტურება. საინტერესოა ხო, როგორ შევათამსოთ რწმენა ცრუსთან. ხო, არის რწმენა ნამდვილი და არა ნამდვილი, ცრუ და არა ცრუ. ამიტომ რელიგია არის ცრუ წმენა და ამას უპირისპირდება სწორი რწმენა ცოცხალი ღმერთის, რომელიც სულ უმცირესობაში არის. და ორივეს უკუაგდებს წმენა, რომელიც იგივე ცრუ წმენა, მაგრამ საღდება როგორც ემპირიული რწმენა, ათეიზმი. რომ არ მჭირდება მეკითხა ქვეყანასთან კავშირი, ეს არის და ჩვენი ადამიანური ძალა. ესეც რწმენაა, მაგრამ ადამიანური ძალების რწმენა, ცოდნის რწმენა არის ეს. ეს მეცნიერული რწმენა არის. ათეიზმის რწმენა მეცნიერული რწმენა არის. მეცნიერების ჯერა წამს, ემპირიის ჯერა, რაც ეს არის, დანარჩენი არ არის. და ესეც გარკვეული გაგებით ცურწმენისნაირი სახეობაა, მაგრამ რელიგიური ცურწმენა ეს კატასტროფა არის. და ნამდვილი რწმენა რო შეგვიმუშავდეს ჩვენ, რწმენის წყარო უნდა იყოს ნამდვილი. რწმენის წყარო სამყაროში ღმერთი არის. და როდესაც ჩვენ შევდივართ ისეთ მდგომარეობაში, რომ აბსოლუტურად ნეტარებაში ვართ, არც ცურწმენა მჭირდება, არაფერი აღარ მჭირდება. ესეთი ადგილსებ ჩვენ დღეს ადამიანი მიაგნებს და მიაგნებულიც არის და რწმენით გადავაიქა და იქა დამთავრდა. პრობლემები აღარ იქნება. ამიტომ კითხაობა არის ცხოვრების რაღაცა პრობლემებით განპირობებული. ცხოვრებაში არის მაგარი პრობლემები. ესე იგი, ცრურწმენაში, რა თქმა უნდა, არის შესულაც და მაგ მხრიდან თქვენში რო გაბატონებული არის ცრურწმენის მავნებლობა, შენ არ გინდა მაგას მიემსგავსო. და აი აქედან არის სკეპტიციზმის შენცნობიერებაში, რომ არ გჯერა. და ირგვლივ ნახე რა ხდება? აგ როგორ აი ნახე რა თქვენ ჯადოა სახლში, უნდა აკურთხო სახლი და ძველი მოიყვანო. ესე იგი, გაბატონებული არის ცრურწმენა მაღალ დონეზე.
და ცრურწმენის უკანაც ვიღაცა ხო უნდა იყოს. საიდან შემოდის ცრურწმენა? ვერც ერთი ფილოსოფია ამაზე პასუხს ვერ გაქვს. ფილოსოფია არის აღწერითი დამოკიდებულება სამყაროს ნივთებს, მოვლენებს, სამყაროს ემპირიულ ტრანსცენდენტს აღწერს. ემპირიულს აღწერს, ესე იგი, ცდაზე დამყარებული და ტრანსცენდენტალურს აბსტრაქტული ლოგიკაზე დაყრდნობილი. ერთიც და მეორეც არ არის ჭეშმარიტი. შეფარდებითია. ადამიანი არ გამოდგება საზომად ჭეშმარიტების. ცნობილია ბერძნები გორგია და პროტაგორას თეზა არის ესა, რომ ადამიანი არის ყველაფრის საზომი. ხო და რელატივიზმი შემოვიდა, ხო? შეფარდებითი. დღესდღეობით ჩვენ 21 საუკუნეში შევედით, როგორი გაგებით, ისი აბსოლუტური ჭეშმარიტება არ არის. რელატივიზმი დაუშვეს. თუ აბსოლუტური ჭეშმარიტება არ არის, ყველა ადამიანს მორალშიდაც, რა თქმა უნდა, რელატივიზმი შემოვიდა და არ უნდა განკითხოს ერთმა ადამიანმა მეორე ადამიანის მორალი. როგორც გინდა ისე იყავი. ეს ხო წავიდა, ამას სულად დაიწყო. როცა აბსოლუტი აღარ არის და აბსოლუტს ცვლის ფარდობითობა რელატივიზმი, მაშინ უკვე პირობითი არის სიტყვა სიკეთე, პირობითი არის ვთქვათ ზნეობა. ერთ შემთხვევაში მე შევაკეთებ, ეს ჩემთვის კარგია. შენ როდის გურციქცევი ისეა კარგი. არადა რელატივიზმის პრინციპზე არც ერთი სახელმწიფო არ ადგას, მაგრამ მორალში ეს დაუშვეს. მაშინ სახელმწიფომაც ასეთ კანონებს რატო ქმნის? რელატივიზმის თეორიით კანონებს შექმნით ჩვენ. ამ დროს მაგარი დოგმატიზმი არის სახელმწიფოს კანონები, ეს დოგმაა ვერ შეარყევა. ვერ დაუპირისპირდები მას. და ამ დროს დაშვებული არის ცხოვრება რელატივისტური გაგებით. და ისეთ ჯოგისთვის. ზემოთა კასტა, ვინც მართავს, არა ისინი მკაცრად კონსერვატორები არიან. და მე მაშინ ინგრევა სახელმწიფო, როცა ეს ჯოგის ესთეტიური ღირებულებები, მორალური ღირებულებები სათავეში მოექცევა. მე ქვეყანა დაიქცევა. რაც მოხდა რომის იმპერიის დაქცევა, სწორედ განაპირობა მორალის დაქვეითებამ, გაღწნამ, როცა სათავეში მოვიდა ხალხი, რომელიც იგივე საკეთებდა, რაც ჯოგი. ახლა როგორ შეიძლება მაგალითად ავტობუსში ვიჯდეთ ჩვენ ყველა მთვრალები და ამავე დროს აყვეს და მძღოლიც მთვრალი დაჯდეს. მთვრალები ვართ, მძღოლი ფხიზელია და უხიფათოდ ჩაგვიყვანა დანიშნულების ადგილზე. მაგრამ თუ მძღოლის ადგილს მთვრალი დაიკავებს, ჩვენ გადავიჩეხებით. ზუსტად ესეა სახელმწიფოც. შეცდომა მძღოლის ის იყო, რომ დაუშვა და ახუჭა მთვრალი, ამოუშვა ერთი, მერე მეორე ტიკჭორით გაივისო რა, ნელ-ნელა განახევრდა, ყველა აყვა ამას და ბოლოს უკვე ეს მთვრალი მიადგა იმას და იცი რა, ახლა შენც უნდა დალიო ეკო და დალია მძღოლმაც. გამომეცია დალია და მთვრალი მძღოლი გადავიჭეხეთ. სახელმწიფოც ეგ არ არის. მართვა არის მძღოლ შევადარე. და როცა შენ უშვებ მძღოლივით, რომელმაც ავტობუსში ერთი მთვრალი შემოიშვა, არა უკრძალა, რომ არ შემოხვიდე. უცნაურია, თუ რელატივიზმი დაშვებული არის და სწორია და რატო არ ვრცელდება თვითფრენებზე? იქ საერთო კანონია. რა უცნაურია რა? ესე იგი, რომელ სფეროშია, სად? როცა სახიფათოა სახელმწიფოს ემუქრება რამე, იქ კაცრი კანონებია. ეგრევე დაგიჭერენ. საკმარისია ვინმე მიქადაგოს ტელევიზიით სახელმწიფოს დამხობა, ეგრევე დაიჭერენ. აი საქართველოში გამოვიდეს, მაგრამ სახელმწიფო მოუწოდება დაიწყოს გამოდით თოფებით, იარაღით, რომელიმე პოლიტიკური ლიდერი ამას აკეთებს? არც ერთი. აბა გაბედოს და ვინმე მთქვას. ეგრევე ლიკვიდაცია მოხდება მისი იზოლაცია და ასე შემდეგ. ხედავთ? ერთ შემთხვევაში ესე იგი სახელმწიფოს რაც ემუქრება, იქ სახელმწიფო დოგმა არის, აი ეს ამას ვერ შეეხები. ასევე დოგმატურად იქცა ეკლესია. აი ეს ვითომ ეკლესია რო ამათ. გამორიცხულია რამე მისი საწინააღმდეგო სიტყვი, სკეპტიკურად, აი ეს არ შეიძლება. ანგრევ. ამ დროს სრუ იმაში ეგ რელიგია, ხო? ესე იგი, სად არის ვითომ ყბადაღებული რელატივიზმი? ეს მოხდება ჩვენ ერთ დღეს სახელმწიფო სათავეში რომ გავლენ ესეთი სახელმწიფოც დაინგრევა. ისე მაგალითად საქართველოს როგორც ასეთი მაგალითი რო ავიღოთ, საქართველოს რო გარედან კიდე კონსულტანტები არ მართავდნენ როგორც სახელმწიფო დიდი ხანია ჩვენი არ იქნებოდა. იცით რატომ? მან ფაქტობრივად ქართველისთვის პლურალიზმის ნაირსახეობა და მრავალპარტიულობა იგივე ეს არის რელატივიზმი. მრავალი პარტიულობა პოლიტიკაში რელატივიზმი არის. და 150 კაცი დავსვით და ყველას თავისი ჭრილი აზრები აქვს. სახელმწიფო წავაწინ კანონებს შეიმუშავებენ, ვერ შეიმუშავებენ და შემუშავებულს ვერც განახორციელებენ. ჯერ ერთი ვერ შეიმუშავებენ. მე ერთი შეიმუშავა და არ გინდა კანონმა მუშაობა დაიწყოს. ესე იგი უნდა დაუქვემდებარო რომ ხალხის ყუიმამდე უნდა დაიყვანო. იმიტომ რომ რელატივიზმით სახელმწიფო არ იმართება და რომ არ იყოს გარედან კონსულტაციები და ჩვენ ვიცით რომ მარიონეტი ქვეყანა ვართ, დიდი ხანია სახელმწიფო ჩვენი არ იქნებოდა. იმიტომ რომ მან არ არის მონარქია, დემოკრატია შემოვიდა. მონარქიაში მეფე გასცემს ბრძანებას და ვინც ეწინააღმდება თავი მოჭერა ძირში. ეხლა ამ ეტაპზე რომ შეგვეშვას ჩვენ დასავლეთი მთელი რიგი ქვეყნები პირდაპირ გაგებით ჩვენი სახელმწიფო დაიქცევა.
ანარქიაში გადავალთ. ანარქია სახელმწიფოს დანგრევაა. ესე იგი უსაწყისობა. ესე თვითონ სიტყვა საწყისი დოგმატურია, ცნება. ასე იგი არის რაღაცა შერიგება საჭირო ამისი ისეთი მიდგომა, როგორც პირონმა გააკეთა არისტოტელეს მიმართ სკეპტიკოსებმა, რადიკალურმა, ეს აზროვნებაში დასაშვებია, მაგრამ სახელმწიფოს ამით ვერ ავაშენებთ. დოგმატიზმი, აბსოლუტური დოგმატიზმი მივიღოთ დოგმატ, რომელიმე თეორია, მარქსიზმი დოგმატიზმი იყო. და ეს აფერხებდა ინტელექტს, პროგრესს, ყველაფერს აფერხებდა. ესე იგი, დოგმა კი არ უარყოთ როგორც ასეთი, თავისი ადგილი უნდა მიუნიშნოთ და დოგმა არის მხოლოდ ერთი. ადამიანს არ შეუძლია დაადგინოს რაღაც სტანდარტი ერთხელ და სამუდამოდ უპირობო ჭეშმარიტება, რომელიც კრიტიკა არ შეიძლება. რა, ღმერთი ხარ? მარტო ღმერთი არის ესეთ. მაგალითად, ქრისტიანული რწმენა, ღმერთი, აი დადო, აი ეს არის დოგმა, სამების დოგმა. მამა, ძედა, სულ ამის უარყოფა არაფრით არ შეიძლება. ღმერთია და იმითომ. უარყოფ რა, შენ თავს დააკლებ რამეს. ესე იგი, ჩვენ ადამიანები არა ვართ გამსაზღვრელი მთელი რიგი მოვლენებისა. თუმცა მთელი ისტორია, კაცობრიობის ისტორია სულ ძიება გამოსავალი არის ამ ლაბირინთიდან ცხოვრება რო ქვია და სხვადასხვა თეორიებია, სხვადასხვა თეორია პრაქტიკას. არის თეორიები, რომელიც ვერ განხორციელდა, უტოპიური. არის თეორიები, რომელიც პრაქტიკაშიც ხორცი შეისხა და ეს არის კაცობრიობის ისტორია და სულ აი ტანჯვა, ომში, ჯახაჯუხში მიდიან და ერთაობა მეორეს ცulis და დედამიწა ჯერ კიდე ტრიალებს. მაგრამ დედამიწა მარადიული არ იქნება კაცო, არანაირად. აბსტრაქტული იმეებით მივიდა ბევრი ანტიკური მოაზროვნეები მაგ გაგებამდე. ამიტომ როგორ დავაყენეთ? კითხაობა, რატო არის მოთხოვნილება, ესეთი კითხვა დავსვი. აი მოთხოვნილება რატო უჩნდება ადამიანს კითხაობისა? ამ კითხვებს შენ ისხლიტავ და მოვა დრო რომ ჩვენ დღეს დაგიდგება. ამიტომ ჯობია საკითხები დავამუშავოთ, რა დონეზედაც გაგვწვდება. ჩვენ ყველა საკითხს ჩვენეული დამუშავება ქონდეს. ამიტომ ვთქვი, საწყისი ყველა ადამიანი დაბადებით ფილოსოფოსია. და არ ჭირდება სპეციალური ლიცენზია. სიბრძნის მეგობარი. ბრძენი არასოდეს არ იქნება ადამიანი. მაგრამ მეგობარი უნდა იყო. აბა არ გაინტერესებს რა ხდება, როგორ ხდება, აბა სწავლა რა გვინდა. რატო ვსწავლობთ ჩვენ? ადამიანი იმთავითო გამსაზღვროთ ფილოსოფოსია და იყოფა ორად, თეორეტიკოსებად და მეორე პრაქტიკოსებად. ყველაფერი ადამიანზე დაყო, ცენტრში ადამიანია. რომ არ იყო ადამიანი, არ იქნები პრაქტიკოსიც, ხომ? ფილოსოფოსი. გიყვარს საქმიანობა. აი ეს არის მიგაჩნია სწორად. ასე რომ კითხაობაც როგორც ასეთი მოთხოვნილება არის სამყაროისა და თუ ძალიან მაღალ დონეზე ისეთ ქვეყანას გავაწყობთ, ამ კითხვას ედავსვათ. შეიძლება ცხოვრება ესე მოვაწყოთ, რომ კითხაობა აღარ იყოს საჭირო. აი ადამიანს ეს არ შეუძლია. ყველა ეპოქაში მკითხავები იყვნენ. რელიგიის ისტორია, ფილოსოფიის ისტორია ამას მეუნება მე. მითოლოგია, ზებნა რაღაცისა. მე ორი სახის მკითხაობა არის. აქაური ცხოვრების რამელოდება და მე იქითა ცხოვრებაში თუ არის რამე. და არ ყვევენ ესეთ კითხავებსაც. ახლო მომავალი მიმკითხავე, რამომელის, ხო ვინ შემხვდება ცოლად, ან ქმარად, ან შვილად, იქნება თუ არა წარმატებული ჩემი სიყვარული და ასე შემდეგ. ნახეთ როგორი მოთხოვნილებაა დღეს საქართველოში მკითხავებზე? და კარგ ფულს აკეთებენ შარლატანები. ამიტომ თავად ადამიანში რატო ეს მოთხოვნილება მეთქ? მშიშა რა ადამიანი, უნდა გათვალოს რაღაცები, ააწყოს და ამით სარგებლობს. ეგრე ცრუ დარგი რო გაჩნდა და შენზე მდიდდება რა. შენ კი არაფერი მოარტყავს ან არა. ხო გითხარით, მან ჩართულია ფსიქოლოგია, ელემენტარული ლოგიკა და ზოგადი წინასწარმეტყველებას რაღაცა წარმოდგენებით, ვითომ წყაჩას, ხამ სანთლეთს, სანთლებით იმაში იყოს და გაგაბრუებს. და იქვემდებარებს უფრო დაბალ ცნობიერებას, ვინც აღმატებული ცნობიერებისა და ლოგიკის მატარებელი კითხავს, იქით ყავს გააძროს. თქვენ წარმოგიდგენთ მე მკითხავი დამჭირდეს? და გაგეცინებათ, ხო? ნებისმიერი მკითხავი გამექცევა. რომ მივიდა. იქით მეტყვის, აბა მე მიმკითხავე. იქით შეიძლება კითხვები დამისვას. იმიტომ რომ აშკარად იგი ჩამორჩება იმ ინტელექტუალურ დონეს, რომელიც ამ შემთხვევაში მოცემულ სიტუაციაში მე გამორჩიდა, ვიდრე ლელა კაკულიას. ანუ მე არანაირი სურვილი არ მაქვს. მივიდე, თუ მივალ, ის მეტყვის არა რა, შენთან არა. გამიბრაზდება. ესე იგი, კითხავები არჩევენ თუ არა კლიენტებს. ჯერ იმთავითვე ტიპი რომ მიდის, არავინ არ მიდის, თქვათ გამოსაჭერად ეს უზრდელობა. ჩემნაირი ადამიანი არასოდეს არ მივაკითხავთან და არ დაუწყობს უზრდელობას. აპრიორი არ გჭირდება ეგენი. მაგრამ ვისაც ჭირდება, ის ამ კითხვებს არ დაусმევს. და ვისაც ჭირდება, ის ყოველთვის დაბლამდგომია კითხავზე. იმის ცნობიერება მაღლა არის და მაღალი ცნობიერება დაბალ ცნობიერებას როგორც უნდა ისე მართავს, манипуლირებას უკეთებს. და ბევრ რამეს ამოიღებს იქიდან და შენ თვითონ გასცემ მთელი რიგი რაღაცებს, ინფორმაციას, რომელზედაც მკითხავი ააგებს, ვითომ გათვლითი ოპერაციებით, ლოგიკური ოპერაციებით მომავალს. შენ აღფრთოვანებული მოდიხარ. ზოგადი ფრაზებით და ნახე რომ მაგარი მკითხავია შესრულდა რა.
და ადამიანს გაჭირვებისა გამო რაღაცა ვიღაცა უყვარს და იცი როგორ იმას არა მოაჯადოოს, ეგეც საოცარია ხარ. რადგან მოჯადოებული ქმარი მე არ მესმის. ან მოჯადოებული ცოლი რა შემოგადგინდა. აი რა ტვინი აქვს არ ადამიანებს. მიუხედავად ამისა მაინც აკეთებენ. აი ეტყვიან რომ ქმარი რო სხვასთან არ წავიდეს და 1000-ნაირი სისულელებს ბალიში რაღაცა ჩაუდე, იქ რაღაცა ის დაალევინე ბალახები. იცით რამდენი ამას წამოგებული და მთელი გაზეთები აჭრელებულია. დაშვებულია, შენ ძალით მიდიხარ. შენ ტყუდები. შენ გინდა რომ მოგატყუოს ვინმე. აი რატო უჩდება ადამიანს მოთხოვნილება კითხავთან მისვლისა. კითხვა ასე დავს. რატო აქვს თელ ქართველ მოსახლეობას ტაძარში წანწალის? აი სურვილი რატო აქვს? მღვდელი რაც სჭირდებათ. რა გეტყვი მაგაზე პასუხს? ხშირი შემთხვევაში ადამიანი ძალიან ხშირი შემთხვევაში მოქმედებს დაუფიქრებლად. ინერციით. საქართველოში რწმენა ინერციასაა დაქვემდებარებული, არა რაციოს, არა გააზრებას, არა გამოკვლევას, გონიერებას და შენი არჩევანით. შენი არჩევანი კი არ არის რწმენა, შენ კი არ გინდა იყო მორწმუნე, გაიძულებენ იყო მორწმუნე, მაგრამ წინ წლებში გაიძულებენ. საზოგადოებრივ ტალღაში ხარ და არ კითხვა არ დაგისვია. ამიტომ როცა ამის რაციონალურად კრიტიკა იწყება, გაგიჟებული ხარ, თითქოს ეს შენ გეხება, თითქოს მხილებული ხარ უტვინობაში. ამიტომ შენ უტვინობის დაფიქსირება არ ქსიამონებს ოპონენტიდან და იმას აგინებ. და კი არ ფიქრობ რას გეუნება ეს. აი ნახეთ, თლიანად ტოტალურად საქართველოს დაძრებში შეცვიდა. და თან დადის ხალხი, რომელმაც საერთოდ არაფერი არ იცის. ის შარლატანები არიან. მღვდლები ვაფშე გასწორებულშია რა. მღვდლებმა ცოტა ლაპარაკიც ისწავლეს, ამ ბოლო დროს დავაკვირდით, ცოტა ეტყობა ძალიან უსმენენ ჩემი მას და იფიქრა რა გახდა კაცო, მრევლი არ წაგვართოსო, ბევრმა უკვე ლაპარაკიც ისწავლეს. ბევრმა ტექსტ სიტყვით იმეებს იმეორებს, რასაც ვიზახი. გიგანაძე მაგალითად სუმთლად ერთ იმაში ვერ უყოვით შეცდომას, სულ ყველაფერი გაიმეორა, რასაც ვიზახი. და უცნაურია მღვდელი რაღაცე ხარ. ესე იგი შენი არ არის ეგ მოპარულია. ხო რომ კლიენტები გინა მიიზიდო. ამიტომ აყავს მრევლი, ყველაზე მეტი მრევლი გიგანაძეს აყავთ, ხო იცით? ტექნიკურად სარგებლობს ამით. ეგეთ შარლატანია მაგარი დონის რო იცოდეთ. ვის უწოდებს შარლატანს? არ აწამს ცოცხალი ღმერთის არსებობა. ცოცხალი ღმერთის რო წამდეს ეს მღვდელი აღარ იქნება. აი ეს არის უცნაური. ვინც იწამებს, იგი მღვდელი აღარ არის. არის მორწმუნე ადამიანი, მეუფე და უფალი და მამაო, ეგეთ რამე არ არსებობს. ესე იგი ეს ყველაფერი აღებული აქვს, რატო კომერციული გაგება არის რელიგიისა და გონი ვაცუსმენენ, გონი თეოფილე მოლაქია რა, მოიცადე მოვისმინო ამას და რაღაცებს ავიღებ აქედან. ამას გავახმოვანებ რა მოწონს, ვინც უსმენს თეოფილე მოლაქიას, რა მოწონს? მოდი, ვიტყვი ამას და ჩემთან მოვლენ. მით უმეტეს ის სადღაც კანადაშია, მე აგერა ვარ. ლოგიკურად ვიძახი ამას. ხო შეიძლება ამითაც მოტივირებდეს ადამიანი. რაც გიზიდავს შენ, მე იმას ვისწავლე და მოგიყვები. მიატოვებ სხვას და ჩემთან მოხვალ. ეს არის უკვე манипуляция. განპირობებული რითი, რომ კლიენტი არ დავკარგო. ხო, ჩემთან უნდა იაროს ხალხი და სანთლები აანთოს და მთელი რიგი რაღაცეები. ხედავთ და ტექსტები ისეთი შეუიშვა ამან, რომ სიმართლესაც ლაპარაკობს, მაგრამ მღვდელია. გაგიჟდებით, ნუ ყველაზე საშიეგეთი ხალხი არ ვიცოდეთ. იმიტომ რომ აგერ აი ის ბნელი არაფერი არ იცის. ამან წიგნი წაიკითხა, იმდენი ვიძახე და იგირა რაღაცა წაიკითხა, გადაათვალე მუშაობს თავის თავზე. ნუ კლიენტები არ დაკარგოს, ხომ? ბიზნესმენიც ამას არ აკეთებს. რაც შეიძლება თავის საქონელი ამაღლა აწიო, რომ კლიენტი არ დაკარგოს. რეკლამა ჩართულია, ყველაფერი ჩართულია. იგივე არის მანდაც, ხო? თავად მოდელია რეკლამატორი, თვითონ რეკლამას აკეთებს თავისი საქონლისა. მაგრამ მე გამყურებია ჯოგი. პირდაპირ გაგებით ეს სიტყვები ნიჩედან. აი, რატო მიდიხარ იქა და არაფერი რატო არ იცი? წარმოიდგინე, ესე იგი, მორწმუნე მოდელი განათლებული და შენ ბნელი ურწმუნო მრევლი რატო ხარ? არ შეიძლება, ხო? როგორც ლექციაზე ლექტორი არაფრით არ დაუშვებს, რომ სტუდენტი იყოს დებილი. მისი მოვალეობა არის ასწავლოს, სწავლოს და მე გამოცდები სწორედ იმას ადგენს, რამდენად ისწავლე, რასაც მსმენდი. და თუ არ ჩამაბარებ ორიანს დაგიწერ. ეს თუ ეგრე ხდება ემპირიუმაში უფრო მაგარი არ არის სულის ამბავი, რომ მღვდელი უფრო დაინტერესებული უნდა იყოს, რომ მრევლი იყოს ამ საკითხში განათლებული. რატო აბნელებ მრევლს მღვდელო? რა გონია, რომ რაკიღა სანთელს დაანთებს და ხაცის სამთხის წავა? და ეს კიდე იცი რა, ჰიპნოზია გაკეთებული. ამოცანა არის ქრისტიანობაში ყველა ადამიანს თვით ეზიაროს ამ სიცოცხლეს და თავისებურად გონება გაინათოს და ლოგიკა დახვეწოს, მოკლედ განათლდეს. აი ესენი კიდე ნახეთ, ბნელები მიდიან მასთან და არაბნელები ცინიკურად არიან, ახალგაზრდა ვინც კითხულობს რამე, ეს მღვდელს არ მოусმენს. მით უმეტეს შეცდომასაც გამოიჭერს. ხო, რატომ არის მოთხოვნილება ჯოგში, აი მასიურად რატო გახდა საქართველოში მოთხოვნილება მღვდლებისა? რა არის ეს, რა შიშიშია, რა უბედურება ეს?
ხო და მთლიანად ხალხი დაკავებული ამით. ხო აი დღესასწაულებით, სანთლებით, ხატებით, წყალში ჭყუმპალაობით, ნათლობა ვითომ ახლა რომ ჩახდა ვიღაცა კაცი, ის დამთავრდა უკვე პირდაპირ 60-ში გაფრინდა. წყალში ახლა რა ეს ბანაობა არის რა ამას რა მნიშვნელობა აქვს? არავინ არ სვამს კითხავს ეს რა არის. აი ახლა რომ ნათლისღება იყო ვითომ და ესე გაიგეს ნათლისღება. და არცეც კითხვა არ დაუსვია არც თვითონ ადამიანს რასაკეთებ ეგ რა არიცი? აი რა არის ახლა ჩაჯექი წყალში და გაცურ გამოცურე მაგით ნათელი შემოვიდა? ძალიან ბნელია ხალხი რა. მე ყოველთვის მავუცებს აი სიბნელეს რა განაპირობებს, სოციალური იმეებში ახლა ეს არაფერი ისეთი ძნელი ასახსნელი არის და მით უმეტეს როცა საღვთო წერილმა პასუხი გასცა ამაზე, პირადად მე პასუხი მაქვს ამას. მღვდელი ვერ გამოგიყვან. სიბნელიდან გამოყვანი მღვდელი არ არის, იმიტომ რომ თვითონაც სიბნელეში ზის. გარედან აქვს მიტყეპებული რაღაცა ციტატები. შიგნით ბნელა. მკვდარი კაცი არის ის. არის დაბადებული. ასე რომ სამყაროში პატრონი თუ არ არის, მაშინ როგორ ვიცხოვროთ? აი მთელი ანტიკური სამყაროს მოაზროვნებს ეგ აწუხებდათ. რაზე გავსწორდეთ, რა იყოს კრიტერიუმი? იქითა ქვეყანა არის, როგორ შემოდის, რა არის და დაიყო ესე იდეალისტები, მატერიალისტები, ღმერთის ამღიარებლები, თეისტები და ათეისტები. ესე არის ხო მთელი ფილოსოფიის ისტორია არის, მეტი არაფერი არ არის. და იკვლევენ აი საგანს რა არის, როგორ არის, საგანზე როგორ ვიმოქმედოთ, საგანი როგორ მოქმედებს ჩემზე, ჩემ წინ არსებული საგანი. მე ადამიანთან ურთიერთობა ყველაზე რთული არის. აი რა განაპირობებს ადამიანს სიკეთე, ბოროტება რა არის. სოკრატეს ესეთი ის აქვს, უბრალოდ პლატონის დიალოგი, სოკრატეა მისი მთავარი გმირი და სოკრატეს ალაპარაკებს. სოკრატე აკვევდა სულ მორალურ საკითხებს, სიკეთეს, სიქველეს და ცოდნას ეძებდა და იმით განსხვავდებოდა სხვა მოაზროვნებისაგან, რომ ამან ჯერ არ იცოდა რა არის და ეძებდა. ეს იყო მოყვარული. ამიტომ ის უწოდებდა თავის თავს ფილოსოფოს. პითაგორას ესეა ამან დანერგეს, მე ფილოსოფოსი ვარ და არა სოფოსიო. და ვისაც ეკამათებოდა, ისენს პრეტენზია ჰქონდა, ჩვენ ვიცით რა არის სიკეთე და რა არის სიკეთე, აი კეთილი ვინ არის. და აი ესე კითხვას უსმენს ამ პიროვნებას, ვინც სოფისტი არის, ბრძენი ესე. სოფისტი ნიშნავს სიბრძნეს მფლობელი. სოკრატე ფილოსოფოსი, ის სოფოსი. და სოფისტები აქედან დაედო საფუძველი, მაგრამ შეუტია სოკრატემ. როგორ ფიქრობთო ეუნება ერთ-ერთ პიროვნება სოკრატე? ვინ ჩაითვლება კეთილ ადამიანად, აი სიკეთე, სიქველე რა არის? კეთილი ადამიანი. შეიძლება ჩაითვალოს კეთილ ადამიანად, რომელიც იტყუებაო და ტყუილით სიკეთის გაკეთება შეიძლება თუ არა, არავითარ შემთხვევაში ესეუნება. კეთილი გამორიცხავს მოტყუებას. და ადამიანი რომელიც ტყუილს ჩაიდენს, მოტყუებით ქველმოქმედებას აზრი არის, ეს კლავს თვითონ ეს სიცრუე ქველმოქმედებას. კარგიო სოკრატე ეუნება და ესეთი ილუსტრაცია უთხრა. აი მაგალითად კაცმა გადაწყვიტა თავის მოკლა. პიროვნება დაასახელა სოკრატემ. თავს იკალავსო. გვერდზე მეგობარი ყავსო და ყველანაირად ცდილობს რომ მოტყუებით დანა გამოსტაცა ხელიდანო, მოტყუებითო. ეს კაცი ჩაითვლება კეთილათო? კიო, ხომ მოტყუაო? ესე იგი, შენ რო იძახდი არ შეიძლებაო? ნახეთ სოკრატე რასაკეთებს, სოფისტებს როგორ უტევს? და დააბნია, მერე უხერხულ მდგომარეობაში ვარდებოდნენ ეს ტიპები და გარბოდნენ. სოკრატე კი დარჩებოდა ესე და ეძებდა. ამიტომ ესეთ რამეს იძახდა სოკრატე რომ როცა ეუბნებოდა რატო არ წერო? აი რა დავწერო? წერილობით შეიძლება ჩამა წერაში რაც დაიწერება ის გამყარებულიაო. ამიტომ ის არჩევდა ყოველთვის დიალოგს ცოცხალ საუბარს, იმიტომ რომ ცოცხალ საუბარში მონაწილეობს ორი ადამიანი და გებულობთ კითხვა-პასუხში შენ წინ როგორია მოწინააღმდეგეო და უსწორებ ცნობიერებას. ან კიდე ის კითხვებს სვამს, აბსურდულებს ცოცხალი საუბარი წინაპლანზე დააყენა. თავის დროზე მოგეხსენებათ რომ ბიბლიის ჩანაწერებიც არ იყო. წარღვნამდე არავინ არაფერს არ წერდა. წარღვნის მერე ნელ-ნელა წამოვიდა ეს. და ასე დაგვიტოვეს ჩვენ სულ სხვა არის ახლა მაგალითად რაც პლატონის ჩანაწერებში ვკითხულობთ, აი პლატონთან ცოცხალი საუბარი. სულ სხვა რამეა. სხვათა შორის არც ქრისტე წერდა არაფერს. არც მოციქულებს ტომები არ დაუძიათ. სამაგეროდ ამათ ნაშრომების ბიბლიაზე ტომებია ყველას დაწერილი. ესე იგი, პავლე მოციქულის 16 თავიან რომელთა წერილი, რომელიც 35 წუთში წაიგითხავს კაცი, 16 ტომია დაწერილი, თითო ტომი 300 გვერდიანი. უცნაურია, ხო? ნუ ახლა ამას კი არ ვაკრიტიკებ, მე უბრალოდ რა ხდება რა. და თავად მაცხოვარი არაფერს არ წერდა. საუბრობდა ცოცხალი საუბარი იყო. აქ ძალიან მსგავსებაა სოკრატე ქრისტეს სიცით. ყველა ასპექტში, უბრალოდ სოკრატე ადამიანია, იესო ქრისტე ღმერთია. და ნახეთ ძალიან ახლოს მიდის სოკრატე შეიძლება ადამიანი იყო და რაღაცა ღვთაებრივ ისეთ დონეზე გავიდეს სასწაული მოქმედებისა, რომ ძალიან მაგარი ტიპი იყო. ცნობილია რა ეს სოკრატე თავისი იმებით, ინტელექტი ძალიან გამჭრეხი ინტელექტის კაცი იყო. და ყოველთვის ასე ეჭვის ქვეშ აყენებდა მთელ რიგ რაღაცებს, განსაკუთრებით უტევდა ისეთ ტიპებს, რომლებიც ცოდნაში ფულს იღებდნენ. თუ ცოდნას არ ფლობ, ფულს რატო იღებ? და საჯაროდ ის ხალხი რომ აი ესეთ იმაში მოარქვია, რომ აი მე სიქველე ვიცი რა არის და გასწავლი სიკეთე რა არის და ამაში ფული გადამიხადე.
ამიტომ იყო დისკუსიაში სოკრატე შევიდოდა და ვერ იტანდა ბევრი სოკრატეს. და საერთოდ მაგიტომ უჩივლეს და გაასამართლეს. ვერ იტანდნენ. ხო და იგი თავის თავს კრაზანას ადარებდა რა. კრაზანა ვერაფერს ვერ დააკლებს, თქვათ, საქონელს კბენს, მოძრაობაში მოყავს. მაგრამ ვერ მოკლავს. და თავის თავი კრაზანას შეადარა. მე ვარ ის ადამიანი, ვინც აი კბენს რათა მოძრაობაში მოგიყვანო. კარგი შედარება. ასევე მაიევტიკის მეთოდს ხმარობდა, რომ ცოდნას ადამიანს აბადებინებდა. ადამიანი ცოდნას ატარებს, ჩემი მოვალეობა დაგაბადებინო. აი, შევერთებ ამას ქრისტესთან. ქრისტიანობაც ეგ არ არის? ადამიანში არის მოცემული, ახალს კი აქონეს ღმერთი ჩემში. მკვდარს, რაც არის მიძინებული, აი მას გარდაქმნის. და ისე ვისავარ, ხოლოდ დაბადებული, ღმერთში ჩართული. ნახეთ წინ სოკრატე არის, რომელსაც ბიბლია წაკითხული არ აქვს. როგორ არის ადამიანი, ნახეთ, როგორ აჩანს ადამიანში ღვთაებრივი რო არის. და წარმოიდგინეთ ახლა სოკრატეს რო შეხვედროდა იესო ქრისტე. ამ პირიქით, სოკრატე შეხვედროდა იესო ქრისტეს. რა მაგარი რაღაცას მიიღებით, მაგრამ 500 წელია დაშორება ქრისტესთან. მაგრამ რაღაცა კავშირი ამას ხო ქონდა, აი, ხო აღიარებდა იმ ღვთაებრივ ძალებს. დიდი მორწმუნე არ იყო პირიქით, მან შეუტია პოლითეიზმს და მრავალ ღმერთიანობა ერთზე დაიყვანა. ღმერთს არ უარყოფდა. მაგრამ პიროვნება როგორც ღმერთი არ იცის. და ადამიანი იყო ცენტრში. ეს იყო რაციონალისტი. რომ გონებით, ცოდნით ყველაფერს აქ იყო შეცდომა. და სწორედ აი ამას შეუტიეს მე ირაციონალისტებმა და სულ მოთხარეს რაციონალისტები. ნიცშემ მაგალითად კრიტიკის ქარცხლში გაატარეს და სოკრატეც ვერ გადაურჩა ამას. ხო, ნიცშე ირაციონალისტია. მთელი ისტორია ფილოსოფიისა საინტერესო ამით არის, ადამიანი ცდილობს ჩიხიდან გამოვიდეს. ჩიხი კი რა არის? სამყარო. ჩიხი კი რა არის? სხეული. სხეულიდან გამოსავალი როგორია? ეს სამყარო, რომელიც ჩვენ წინ არის, რამდენად რეალურია? და აი პლატონია პირველი, რომელსაც შემოაქვს ესეთი რამე აბსტრაქტული იდეებით, ეძებს როგორ გადავლახოთ მოცემულობა და ადგენს ესეთი რამე ამ ხილული სამყაროს გარდა კიდევ უნდა იყოს სამყარო, იდეათა სამყარო დაარქვა. და თავის მეშვიდე თავში სახელმწიფო წიგნი პლატონის სახელმწიფო ქართულადაც არის ნათარგმნი, მეშვიდე თავში არის კარგი იგავი მითი. მითი გამოქვაბულის მითი რო ქვია. და მითით ხსნის რეალობას, როგორია და წარმოიდგინეთ ეს სამყარო შეადარა გამოქვაბულში ცხოვრებას, გამოქვაბულში ადამიანები არიან, მიდიან, მოდიან და შუქი ეცემათ გარედან და ეს შუქი რო დაარტყამს კონტრაჟურში, კედელზე ლანდები მიდიმოდიან. და ეს ერთ-ერთი პიროვნება, ეს ჯაჭვი, ეს ბორკილი აიხსნა და გარეთ გავიდა. გარეთ რო გავიდა, სინათლემ თვალები მოჭრა და მე შეეკუა და ნახა რომ იქ სამყაროა. შემოდის მე ამ გვირაბში, მღვიმეში და ხალხს უყვება ამას და არ უჯერებენ. ესე შეადარა ფილოსოფოსი გამოქვაბულში მჯდომარე კაცს დაბორკილს, რომელიც ლანდების სამყაროში ცხოვრობს და იქით სინამდვილეა. აი ეს ხილული სამყარო ლანდების სამყაროს შეადარა და არის ნამდვილი. აქედან როცა სახელმწიფოს უტოპიური პროექტის შექმნა პლატონმა ხელოვანი ხალხი განდევნა. მხატვარი მაგალითად ეს ამახინჯებს რეალობას, ლანდებს ხატავს და ბევრი რაღაცა ფაქტურად მის სახელმწიფოში ამეფა უკვე თუ სახელმწიფო მოღვაწეება წარმოგვიდგინა ფილოსოფოსები. ფილოსოფოსი მართავდეს ქვეყანას და ფაქტურად დოგმატიზმიც იყო ეს და დემოკრატია როგორც ასეთი ეს დემოკრატიის მტერი იყო, სახელმწიფო მოწყობის დემოკრატიის მტერი იყო პლატონიც, დემოკრატიული ქვეყანაა მაგ დროს და ასევე სოკრატეს. სოკრატე პლებსი იყო, პლებეის წარმომადგენელი. წარმოშობდა მიუხედავად ამისა, მას დემოკრატია არ მოწონდა. სოკრატე იყო მისი მასწავლებელი, რაღაც იდეები, თუ დიდი დოზით არა, რაღაცა ხო წამოიღო პლატონმა. და გაგვიჭირდება გავიგოთ პლატონის შემოქმედება, სად სოკრატეა თავდება და სად პლატონი იწყება. და ეს უჭირთ ხოლმე. ახლა ამდენი წიაღსვლები იმიტომ გავაკეთე, რომ ჩვენ ვართ იმ სამყაროში, რომელშიც ცხოვრობს ეს ხალხი. განსხვავება ის არის, რომ გაიხედავ თვითმფრინავები დადის. გაიხედავ ქუჩაში კომფორტაბელური ძალიან ესეთი მოდერნიზირებული მანქანები დადის. მაგრამ ადამიანები იგივეა. ადამიანს ხუთი გზნობა არ შეცვლილა, მეექვსე გზნობა არ აქვს. ხუთი გზნობა რაც ქონდა იქ ანტიკურ სამყაროში იგივე გვაქვს. სხეულიც არ შეცვლილა. 9 ყური არ გვაბია და არც 5 თავი გვაბია. ფორმითაც, იმითაც რო გადავხედავთ 2500 წლის უკანდელ ბიუსტებს, შემონახულს ჩვენამდე და პორტრეტებს, არაფერთ არ განსხვავდება ჩვენი გარეგნობისაგან. ჩვეულებრივი პორტრეტებია, მაშ რა არის ცვლილება? რამე შეიცვალა? ანტურაჟი შეიცვალა, ესე იგი სახლი გამოვცვალეთ, ეკოსისტემა. ხოლო ეკონომიკური ეკოსისტემას ვიძახი და არა ბუნებრივ ეკოსისტემას, რომელიც ღმერთი ცვლის ეკოსისტემებს. და ჩვენ რიგით მესამე ეკოსისტემაში ვართ, პირველი ადემის ბაღი, მეორე წარღვნამდელი და მესამე წარღვნის. მეოთხე იქნება მეორეთ მოსვლა იესო ქრისტეს. ესე იგი წარღვნის მერე ჩვენ ვიმყოფებით, აი ეს იქიდან დღემდე მესამე ეკოსისტემა სუნთლად დაბინძურებული რო არ ყველაფერი. აი წყლებიც, მდინარეებიც შავი მოდის უკვე ყველგან. პეტერბურგში სულ შავია ეს მდინარე.
მტკვარი საერთოდ რა ფერში გადადის არ ვიცი, ეს რა ვიცი, ფეკალური ფერებია, მოყვითალო, მღვრიე, შავი, ყვითელი გადადის, აი არაფერი მან ანკარა ვერ დაინახავთ სუფთად მან თუ ვერც ქვაც და ვერც ვერაფერს. ეს ის მტკვარი არ არის ბარათაშვილი რო წერდა ლექს, რას დუდუნებს მტკვარ ანკარა არ არის. ვერც სათავეში რო ახვიდეს სადღაც იქიდან საიდანაც იღებს სათავეს თურქეთის ტერიტორიიდან, იქ შეიძლება სათავეში იყოს სუფთა. როგორც რიონის ხეობას აუყვებოდნენ და უკვე იქ საიდანაც შოვის იმაში იქ უფრო სუფთა იყო. რო გაივაკებდა უკვე მღვრიე და ბინძური მიდიოდა ეგ როდის 60-იანი 70-იანი. ეხლა საერთოდ რა ვიცი. ეკოსისტემა დაბინძურებული არის. ზოგ არ შეცვლილა ადამიანი და იგივე პრობლემის წინაშე ვართ. ესე იგი ამ პრობლემას ისევ გადალახვა უწევს მოაზროვნეების მეცნიერების საშუალებით და დაყრილი არის მეცნიერება. მაღალ დონეზე მედია საშუალებები, ტელევიზია, რადიო, ცნობი დაყრილია ადამიანის სიცოცხლე დააპატარავდა და ვერ ვასწრებთ ვერაფერს. სკოლაში სწავლა 12 წელია, ინსტიტუტი 5 წელია მე და ბიჭო ყვდებით შუაგზაზე რა. ვერაფერი ვერ შევითვისეთ. მაშინ კიდე ნახეთ, არაფერი არ ჭირდება ხალხს. ესე იგი ერთი იყო ფილოსოფია მოიცავდა ყველაფერს, ლოგიკას, ეთიკას, მეტაფიზიკას, ერთიანი იყო. ახლა დიფერენცირებულია ყველაფერი და წარმოიდგინეთ, მაშინაც რელიგიური სამყარო, არალეგალური სამყარო არასოდეს არ ყოფილა და ეხლაც. აი ესეთი წიგნი გამოვიდა 2014 წელს ბრიტანეთში ინგლისურ ენაზე და თარგმნეს მე მგონი ფრანგულადაც არ გერმანულად, რუსულადაც თელერი ქვეყნები არაფერს არ თარგმნეს. მათში ქართველებიც არის. უოტსონი, პიტერ უოტსონი. 900 გვერდიანი წიგნი არის სათაურით სიცარიელის ეპოქა. ახასიათებს მე-20 საუკუნის სიცარიელი დააკვირდით, აი მთელი ეპოქა არის ცარიელი, სიცარიელია. და უამრავი მოაზროვნეების გაანალიზება ხდება. მან ამ 900 გვერდზე ერთობ საინტერესო ინფორმაცია არის, თავმოყრილი, ეს კაცი ჟურნალისტია, საზოგადო მოღვაწე ჟურნალისტი, ისტორიკოსი და ძალიან საინტერესოდ იგითხება წიგნი. შემეცნების მოყვარულთათვის ეს ძვირფასი წიგნი არის. პირველი გამოცემა იყო 2014 წელს. და ბესტსელერად შეიძლება ჩაითვალოს ძალიან კარგი ასეთი ის არის რა, მასალებია ბევრი მოძებნილი და ძალიან ადვილი წასაკითხა გითხარით რომ ინგლისურ ცნობიერება ძალიან აუბრალებს თემებს და ძალიან ადვილი საკითხავია. მე წამიგითხია საბჭოური გამოცემები და პრინც რუაგირებს და წამიგითხია ფილოსოფიის ისტორია ინგლისელი მოაზროვნეების მიერ დაგილაგებენ აუცილებლად ძირითადს გეტყვიან, აგიწყობენ მარგალიტივი და კარგი წასაკითხი, აი ტვინს არ დაგიმძიმებენ. აი გამოირჩევა რა გონება რა, რომ რთული როგორ გადმოცე მარტივად. რთული იმიტომ რომ ასა ყველას არ აქვს გამჭრიახი გონება და შენ რომ გაქვს უნარი აიღო ძნელი მასალა ის უნარიც უნდა გაგაჩნდეს ჩამომიტანო ჩემ დონეზე მიუსადაგო. ამიტომ იძახდა სოკრატე წერილობითი ფორმას მე მეტყველა მემირჩევნიაო წერილობითი ფორმაში რომ დავწერ ის პიროვნება რო წაიკითხავს კითხვები გაუჩნდება და მე ხო იქ აღარა ვარო. ამიტომ ცოცხალი საუბარი პირველი იყო ამისი. აი ეს არის მიზეზი რომ მას არაფერი არ დაუწერია. სულ ქუჩაში იყო. და უცნაურია კაც არაფერი არ დაუწერია და უფრო ცნობილია ვიდრე ის ვინც რამე დაწერა. უფრო ცნობილია და მის უკვე რამდენი რაღაცებია დაყრილი და დაწერილი. აი ლეგენდები, რეალობა სად არის ვერ გაიგებ. ხო მოკლედ ყველა დიალოგი თავარი პერსონაჟი თავის დროის შექსპირი არის ანტიკური სამყარო შექსპირი შეიძლება უწოდოთ პლატონს. დიალოგები რა როგორ მიდის თავარი გამერი სოკრატეა. და პლატონი ხანდახან სოკრატეს პირით გველაპარაკება და გვიჭერს სად პლატონია სად სოკრატეა. როდესაც ამ სამყაროში ჩვენ აღმოაჩენთ შეჭირებას ადამიანი ცდილობს სამყაროდან მოძებნოს ისეთი დასაყრდენები რომ გაიადვილოს ცხოვრება და მე ყველაზე მეტი ტრაგიზმი რომელსაც ადამიანს სულ მუდამ დაყვება ეს არის სიკვდილი. სიკვდილი ყველას აშინებს. სიკვდილი მართლა ყველას აშინებს. სხვებს თუ კვლენ ქერაკწადია ვაჟასი არ იყოს. სიამოვნებითაც უყურებენ პარიზში შეყრდნენ ხალხს და გილიოტინას აყურებდნენ ხალხს როგორ აწამებდნენ იმასაც ნაწილ-ნაწილ რომ თანდათანობით სხეულს კუწავდნენ და ცხენიც მიაბამდნენ გახლიჩავდნენ. ხალხი უყურებდა ამას. ლუდოვიკო მე-15-ის შეთქმულების დროს რო ამხილეს პიროვნება ის როგორ აწამეს ეს დოკუმენტები არის და ამ დოკუმენტების საფუძველზე ფრანგი ფილოსოფოსი მიშელ ფუკო წერს ისეთ საინტერესო წიგნს როგორიც არის ზედამხედველი და ციხე. ზედამხედველი და სასჯელი. მეორე იმაში ციხე. რა არის ციხე? თელ სახელმწიფოს ეხება ესა რა ეს პოსტმოდერნისტი ფილოსოფოსია მიშელ ფუკო. ჩვენთან ქართულ სივრცეებში აი ეს ნაკლებობა არის თელი ამ ევროპული გნოსეოლოგიის მიღწევებისა და ჩამორჩენილად ინტელექტუალური თვალსაზრისით ჩვენი მასა ქართველები ძალიან ჩამორჩება ევროპულ. ევროპა მობერდა უკვე და დროსტანებაში გადავიდა. იმიტომ შეესია მუსულმანები. მაღალ დონეზე და ეს პრობლემები მაგას ვერ დაარეგულირებენ. გაიცო ევროპა და არაკანებით. დემოგრაფიულად იკლო ფრანგების გამრავლებამ 8 მილიონი არაბი ცხოვრობს, მაგრამ მრავლდებიან და აღარ ჭირდებათ მაგალითად ამლებითა და ცხენებით დაიპყრონ ევროპა მუსულმანებმა. აი ამით იპყრობენ, სარგებლობენ ევროპული დემოკრატიით, შეცვიდნენ იქა და დემოკრატიით კუნთებს ათამაშებენ და ბიჭი ხარ და გააგდე ხლა. როგორ? შენ ხო ხარ დემოკრატი?
ჩვენ გვაწვევიან ხო დემოკრატებს, ქრისტიანებს, მიმიღე. ხედავთ რა დღეში ჩაიგდო ევროპამ თავი მას მერე როცა ნიჩეს სიტყვები გაახმოვანეს, ღმერთი მოკვდა. ხო და აბატონო, ღმერთი არ კვდება. შენ თავში მოკვდა ღმერთი, თორე ღმერთი არ. არ ჯობია თავში ღმერთი გავაცეცხლოთ. ღმერთი მოკვდა, ეს არის შევატირა რომ ნიჩეს ფრაზა პირველ რიგში ადამმა იგრძნო ეგ. ღმერთი მოკვდა ადამიანის თავში, როცა ცოდვა შევიდა, როცა ღმერთის სიტყვას გატეხა მან, მოკვდა, ეგრეთ წერია. ნიჩეს არაფერი ახალი არ უთქვია. ღმერთი მოკვდა ადამიანში. ადამიანში დაბადებული ადამიანი იბადება ღმერთმკვდარი ადამიანი, ცოდვილი. ცოდვის კანონი, სიკვდილის კანონი მუშაობს ჩვენში და ეს აშინებდა ყველას და აქედან გაჩნდა ცრუ წარმოდგენები მკითხავ, როგორ დავაღწიო თავი ამ საშინელებას. და ამას სწავლობს რელიგიის ისტორია, ამას სწავლობს მითოლოგია და ისეთი ანტიკურ ქვეყანაში, რომ ასეთი გიგანტი მოაზროვნეები არიან, სულ ყველა უშვებს იქითაც ცხოვრებას. აი, ღმერთების მთელი ჭიდილი არის. თვით ეპიკურე, მატერიალისტი რანაირად არის, როცა შენ აღიარებ ღმერთებს, მრავლობითში ღმერთებს, პოლითეიზმი. და ისინი არ არის ცალკე არიან. რაცემი და ღმერთი, ესე იგი არის კიდე სხვა სამყარო ხო და ეს დამიდგინე და მით უმეტეს როგორ ვეწიო აქ ბედნიერებას. ვერანაირ პრობლემას ვერ გადაჭრეს ეპიკურე, ვერც გადაჭრა. თუმცა ხალხი შეიძლება ატყუებდა, იმიტომ რომ პრობლემას ვერ მოხსნის შენ. შიშს ვერ მომიხსნი იმით, რომ სანამ მე ვარ სიკვდილი არ არის და როცა სიკვდილი მოვა, მე აღარ ვიქნები. ამით შეიძლება ვინმე დავამშვიდოთ. როგორ მე რო ვარ, სიკვდილი მახლავს. სიკვდილი მახლავს დამეხსენ. ხანსახა დავყოფცერასა. რუსთაველთანაც არის დაფიქსირებული, ხომ? ავთანცეუნა მატარიელი. ესე იგი, სიკვდილი ჩემში არის. სხეული უნდა დაიშალოს. ღმერთი მოკვდარა ჩემ თავში, სხეულმა დაიწყო დაშლა. თანდათანობითი. აი ეს როგორ დავძლიო ახლა მე, სანამ მე ვარ, სიკვდილი არ არის. მე რო ვარ, სწორედ მე ვატარებ სიკვდილს, ცდების და ცდების წამისად ვინ არ მაილის სიკვდილს, ისე რუსთაველს დავესეცხოთ, ხომ? რას ლაპარაკობთ? სიკვდილი მახლავს. დავებადე, განწერული ვარ სიკვდილისა. შენ კიდე მეუნები, სანამ შენ ხარ სიკვდილი არ არის. სიკვდილი მოვა, შენ აღარ იქნები. აქედან რა გიშინია? აი ეს ახლა გაამართლებს ამ აფორიზმით ვინმეს დავამშვიდებთ. მე რა იცი რომ სიკვდილი რომ მოვა, მე აღარ ვიქნები. სიკვდილი რა, სუბიექტია? სიკვდილი მოდის. თუ მოდის, მე როგორ აღარ ვიქნები? და საბოლოო ჯამში გადაუწყვეტელია პრობლემა რა არის სიკვდილი, რა ფენომენია. ვერ გადაჭერს ადამიანი ამას. აქ ფილოსოფია სწორედ არის ცდელობა დაძლეულ იქნას ყოფიერების ის ფორმები, თუნდაც რომელიც ფორმებიც ადამიანს აფერხებს, აშინებს და უამრავ იმას მოიცავს. ვერამ ვერ დაძლია ეგა. ვიტგენშტაინი ესეთი ფილოსოფოსი არის მე-20 საუკუნის, მე-19 საუკუნის მიჯნაზე. იმასაც აქვს ერთი კარგი აზრი ესეთი რომ მთელი მეცნიერული მიღწევებიო, რაც არ უნდა მივახციოთ ჩვენ. პრობლემას ვაინც ვერ მოხსნის, ეს პრობლემა არის ცხოვრების პრობლემა. ეს არ იხსნებაო. ადამიანის პრობლემა არ იხსნება ამით. მართლაც მივახციეთ ყველაფერს. დავფრინდით მთვარეზე. ძალიან ფეშენებლური ისენი არ, ვიცი რა არ არის. მაგრამ ადამიანი პრობლემას ატარებს. თავად ადამიანი არის პრობლემა. სულ ცუდად არის. და რელიგია აქ არის ერთგვარი ბანგი, რომ დაგვაბრუოს, მაგრამ ცოტა ხნით. ამიტომ არის მუდმივად მღვდელთან ყოფნა სულ გაბანგული იყო. იმიტომ ერთხელ რომ მოწევ თვეში ერთხელ ხლა თქვა მარიხუანას გაბრუდები. მაგრამ სულ როსვამ ამას სულ გაბრუებული ხარ. ამიტომ ლოთი რა არის ლოთობა? თავიდან ერთხელ დავლე, გაბრუდე. ბიჭო, კაი გუნებაზე დავდე, გორიჩიკა დავლე და გავთამამდი ცოტა. ფეხებზე მკიდია სულ ყველაფერი. ერთი ამათი დედაცვატირე. მომეწონა, მაგრამ რო გამოვედი, უფრო ტეხვა და მეწყო. მოვედი კიდე დავლიო და სულ მინდა მთვრალი იყო. ზაპოის მივეცი, მუდმივად. და სინამდვილეს გავეკეცი. რას გაურბი ვარ? სინამდვილეს. რომელი სინამდვილეს? რომელიც ტანჯვას მაყენებს. და ეს სუროგატული ფორმები არის. ამით მაინც ტანჯვას ვერ გაიქცევი. შენ ტანჯვას იძლიერებ. ეს ილუზორული ქმედება არის ტანჯვიდან გაქცევისა. აი რელიგიაც გარკვეული გაგებით იგივე არის, რომ რა დარწმუნებული ხარ რომ შენ ამით გადარჩები. საიდან, როგორ ვინ მოგცე რწმენა? აი საიდან ეს მითხარი ვინ მოგცე რწმენა და იმასთან მიმიყვანე. თუ შენ არ ახარ როგორ მიმიყვან? ხა შიოლაშვილისგან ვერაფერი ვერ მოიხსნება. აითოლაიზმი არის ეგა, შიოლაშვილიზმი, აითოლაიზმი არის ფაქტურად. ილია რო ქვია, უფრო მოუხდებოდა მაგას ალი ხომეინი. იგივე აზრები აქვს მაგასაც. ეს ხალხი კი გამოთაყვანა და პრობლემა დარჩა. გამოთაყვანებული ხალხი უფრო საშიშია, იმიტომ რომ პრობლემაშია. ხო და გაცილებით უფრო საშიშია. აი ესეთი ხალხი, ვიდრე სეკულარები. იმას რაღაცას გააგებინებ. ხედავთ როგორ მიდის ერის გამოთაყვანება და ადამიანი რაც იყო 2500 წელს უკან, აი რასაც არ ყვევდნენ საწყლები. არისტოტელე, პლატონი, სოკრატე, ეს მთელი ემპირიკოსები, სტოიკოსები, შემდეგ აქეთ შუა საუკუნეებში უკვე ფილოსოფია, ბიბლიას რო უკვე დაუქვემდებარეს
ფილოსოფოსები და გაჩნდა ეგრეთ წოდებული მოსამსახურეები, თეოლოგიისა ფილოსოფოსები და ახლა ბიბლიას იკვლევენ და გზასაც დნენ რამდენი ხნით. იგივე სიტუაციაში ვართ, არაფერი არ შეცვლილა. ადამიანი ისევ იმ ტანჯვებს ებრძვის, რომელსაც ებრძოდა ანტიკური ქვეყნის წარმომადგენლები, რომლებმაც ეს დაწერეს, შემოგვინახეს, მაგრამ როგორც მაგათ არ უშველა, ისე ჩვენ არ გვშველის. განსხვავება ისე რომ ჩვენთან ქართველი ახლა არაფერს არ კითხულობს, არც სოკრატესაც, არც სულ არ ინტერესებს ეპიკურე. სად აქ მაგისტრო? სკოლა პროგრამები იმდენია დახუნძული, პირონი გინდა და ის გინდა კიდე კირკეგორი. სად არის მაგისტრო? მაგართობა, მატელევიზორი, მაკომპიუტერი, მააიფონი, პოსტები ვის არ უნდა გავგზავნო, რა დროს ეპიკურეს საკითხვა არის. ძირითადად ახლა სულ არ მაინტერესებს ეს მე ანტიკური ფილოსოფოსები ჩაუჭდე. ვისწავლე საწყისები, საიდან დაიწყო, მაგრამ მე უფრო მაინტერესებს მე-20 საუკუნე, 21 საუკუნე. აქ ცხოვრობდა იმიტომ. 21 საუკუნის ფილოსოფოსები მაინტერესებს რას აკეთებენ. ხო და მეტ ყურადღებას შეიძლება ამას უთმობდე, მაგრამ ეს იმის გარეშე არ გაიგება. ამიტომ ელემენტარული საწყისები, ელემენტები, საწყისები უნდა ვიცოდეთ. ამისთვის გვეხმარებიან მოაზროვნე ხალხი, ვინც გვიქმნის სახელმძღვანელოებს, რომ გაგვიადგილოს სამსახური და ჩვენ თვითონ არ დავიწყოთ ახალი სახელმძღვანელოების წერა. არადა ჩვენ სადაც ცხოვრობთ, ეს საუკუნე უფრო მაინტერესებს. ანტიკური ეპოქა არავინ არ ცხოვრობს ახლა ანტიკარში და ის ხალხი სულ ყველა წავიდა. ნაწერებია დარჩენილი და ვეცნობით როგორ აზროვნებენ და როგორ ებრძოდნენ ისინი თავიანთ ყოფას, გაჭირვებას, ჭირს და ისტორიას რო შევდივართ, ისტორია რა არის? ამბავი, ამბის თხრობა არის, ხო? ფილოსოფოსი რა არის? ყვება მოაზროვნე ადამიანის შესახებ და სამყაროზე გვიყვება ამბავს. ისტორიკოსი ესეც, ხო? ამბის მთხრობელი. თავისი ამბავი მომსწრე არის და გვიყვება ამას და მე ამ გადასახედიდან უყურებთ. აი მე რა შემადგება ეს? მე უფრო ჩემი ეპოქის ის მაინტერესებს, ჩემი სიცოცხლის პერიოდის მწერლები, მხატვრები, მუსიკოსები დიდი დოზით. თუ არიან, თუ აქედან ვერ ვიყვებები, მე ბრუნდები წარსულში. ამიტომ წიგნებს ვერ გამოვეკიდები და ერთადერთი უცდომელი და ყველა დროის ჭეშმარიტების მატარებელი მხოლოდ ის აღწწერილია ბიბლიას, რომ ასევე ვღაუჭები მე და წინა პლანზე რომ ყავს როგორც ჯოხაძე მაგრამ ამას ქრისტე ყავს წინა პლანზე და რელიგია არ იცის. მასწავლოს მე თუ იცი შედავუცილო, მე რაღაც მალაპარაკებ. მოდი ეგრე ჩვენთან და მოგისმენთ აბატონო. შენ მასწავლებელი მე მოწაფე, მაგას რა ჯობია გამიადვილებ ყველაფერს. ესე ქვების როლა მაგრა იციან ქართველებმა. აღებს პირს და მოდის სისულელების ქარბუქი. განსწავლდი და ესე შემოდი და რომ მე მადლობა გადაგიხადო შენიშვნისათვის და ჩაკოცნო არა ვარ ის კაცი, შენსავით ყველაფერზე გამოგეკიდო. თუ რამე ჭკვიანურს უწყვე დახარბებული კაცი ვარ სიბრძნისა და სიჭკვიანისა. სხვა წიგნებზე ვარ გადარეული და აგერ ცოცხალი ქართულ ენაზე მოლაპარაკე კაცი ლაპარაკობს სიბრძნეს და იმას შეიძლება მე შეუტიო? მოდი მითხარი, რითი სარგებლობ, რა წიგნებს კითხულობ, ჩამოთვალე რაღაცა რა მიდებული ღობეყურეს რა თმინდა იყოს ადამიანი მიდებული მოდებულის. ფანტაზიები რა თმინდა ახლა ბიბლიას მიმახინჯებ. მე ბიბლიდან რაღაცა მაინც ისოს ზირაქის აზრები ამოწერე, შედალოცილო. ისოს ზირაქი არის არა კანონიკური, ეს კანონიკური ბიბლიაზე ვლაპარაკობ. რაღაცა მაინც იმას მიახდენ. მაშინ მე ამოგიწერ ყველაფერს პლატონიდან, სოკრატედან, ყველა იმიდან. ესე როგორ შეიძლება ხმალაობა? თუ ქრისტიანათული თავს უნდა აღიარო, რაც აღიარებული არის კანონიკური წიგნი, 66 წიგნი არის კანონიკური. ამას თვით მართლმადიდებლობაც აღიარებს და ამან ადგა და მართლმადიდებლურ წიგნში არაკანონიკური წიგნიდან ისო ზირაქიდან ტექსტები ამომიწერა. გაგიზდებით ისე რა. ამიტომ მოკიდე რა ბიბლიას ხელი წაიკითხე და ღმერთი გასწავლის რაღაცას მე კი არა. და უკვე ჩვენ ვიქნებით ძმები. არ გინდა მიძმო? არ გვინდა რა ეს მტკიცება ვინ ჭკვიანია და ვინ სულელი ერთ. ჩამოყალიბდი ბიბლიის შუქს ახლა. საბჭოთა ტვინი რო გაგდა, ამას ახლა მითოლოგია დაამატე. ეს უფრო გაგაჭაყირებს. ასეთ სისულელეს აღარ იტყვი, ხო? რომ ისუ ნავენი და ქალები შესულა მცხეთასთან ნაკერდ და რაღაცა კიდე გაუვლიათ ეგ თბილისი და საწერეგა მოსესაჯობე და ისედაც მითოსით გაჟღენთილ ქართველებს კიდე ამის ბოდვები უნდა? მან და მაინც გითხრა რომ ესა ვარ, ისა ვარ, ეს დავწერე, ის დავწერე, პროფესორი ვარ, მასწავლებელი ვარ. ესენი გითხრა მან და მაინც არ მინდა რა ესენ ჩინები. ჩინებით აზროვნებას დედა არ ვატირე, სოკრატეს ჩინები ქონდა თუ პლატონს ქონდა ჩინები? ან ქრისტეს ქონდა ჩინები თუ პავლემ ჩინები გადაყარა. საქართველოს იწყება პროფესორი ვარ, ჰარვარდი დავამთავრე და დააღებს პირს და ჩვენ წინ ქათამი კაკანებს. რომელსაც კვერცხი არის აქ ტრაქზე მომდგარი რომ დაგვი. ვილაპარაკოთ იმ ჭირზე რა ჭირით საქართველოსში და მე არ მაწუხებს ეგა, რატომ არის ასე სიბნელე. პასუხი იმიტომ რომ ადამიანი ღმერთს დაშორდა დაბნელდა და ცოდვილი ბუნების მატარებელია. მორჩი. პასუხი გაცემულია. და აქედან გამოსავალი მხოლოდ ქრისტეა.